სამამშვიდობის დღეს 4 შაბათია და ზუსტად 21 საათსა და 20-ზე ტელერადიო კომპანია რიონის პირდაპირ ეთერში თქვენ უყურებთ ток-შოუს ობიექტური აზრი. მე ალზა ჩუბინიძე ვარ. გადაცემა მცირე საახალწლო არდადეგების შემდეგ ისევ ეთერში ბრუნდება ჩვენ დღეიდან. ისევ ყოველ 4 შაბათს 21 საათსა და 20-ზე შევეცდებით თქვენთვის საინტერესო კითხვებზე ამომწურავი პასუხები გაგცეთ. და დღევანდელი გადაცემის თემა საქართველოს პრეზიდენტი პარლამენტში. 107 დეპუტატი, დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები, მინისტრთა კაბინეტი, თითქმის სრული შემადგენლობით და პრემიერ-მინისტრი გიორგი მარგველაშვილს 2012 წლის მოწვევის პარლამენტში ბოლოჯერ მოუსმინეს. სასამართლო, პროკურატურა, შინაგან საქმეთა სამინისტრო, მედია, პრეზიდენტის გზავნილებს სხვადასხვანაირი გამოხმაურებები მოჰყვა. გიორგი მარგველაშვილი ევროპულ სახელმწიფოზე, უმრავლესობაში კი ქვეყანაში დამყარებულ პოლიტიკურ წესრიგზე საუბრობენ. და რას ფიქრობთ თქვენ ჩვენი დღევანდელი ინტერაქტივის კითხვა, რომელსაც თქვენ რამდენიმე წუთში უკვე ეკრანზე იხილავთ. მყარდება თუ არა ქვეყანაში პოლიტიკური წესრიგი? დარეკეთ ეკრანზე მითითებულ ნომრებზე და დააფიქსირეთ თქვენთვის სასურველი პოზიცია. და სანამ სტუდიაში სტუმართან ერთად საუბარს დავიწყებთ, მოკლედ კიდევ ერთხელ პრეზიდენტ მარგველაშვილის მიერ გზავნილები და მინისტრთა შეფასებები ეთერში. ძალიან სწრაფი გამოყენება საკუთარი შესაძლებლობების არის წინაპირობა იმისა, რომ რეგიონში არსებულ და გლობალურად არსებულ ურთულეს ვითარებაში საქართველო მოახერხოს და წინ გადადგას ნაბიჯი განვითარებისაკენ, უფრო ეფექტური განვითარებისაკენ. საქართველო უნდა აღყვეს დღევანდელი ცივილიზაციის რიტმსა და მაჯისცემას. მუდმივად ცვალებად განვითარებად სამყაროში აუცილებელია ჩვენი შესაძლებლობებისა და კონკურენტული უპირატესობების სწრაფი და ეფექტური ათვისება. 2016 წელს საქართველო უნდა იყოს ორიენტირებული სწრაფ ეკონომიკურ ზრდაზე. ამიტომ სახელმწიფომ დიდი სამუშაო უნდა გასწიოს მიმდინარე სტრუქტურული რეფორმების გაძლიერებით და ჩვენი ქვეყნის კონკურენტული უპირატესობების კაპიტალიზაციის მიმართულებით. საზოგადოების მხრიდან დაისვა ბევრი კითხვა ამ ბოლო დროს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მიერ განხორციელებულ საკადრო გადაწყვეტილებებზე. სასამართლო სისტემის გაჯანსაღება და გაძლიერება უნდა გაგრძელდეს. ამ პროცესის ერთ-ერთი მთავარი მოქმედი სუბიექტი არის იუსტიციის უმაღლესი საბჭო. ბუნებრივია, საქართველოს პარლამენტის გადასაწყვეტია ის რეფორმები, რომელიც განხორციელდება ამ მიმართულებით, მაგრამ მინდა შემოგთავაზოთ რამდენიმე ინიციატივა. დაინერგოს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მიერ მოსამართლესა გამოსაცდელი ვადით გამწესებასთან დაკავშირებული გადაწყვეტილებების უზენაეს სასამართლოში განსაჩირების მექანიზმი, რადგან ასეთი დღეს არ არსებობს. შეიცვალოს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს დაკომპლექტების მექანიზმი იმგვარად, რომ საბჭოში პროპორციულად სამი წევრით იყოს წარმოდგენილი თითოეული ინსტანცია. არო ისევ მოსამართლეები, მაგრამ სამ-სამი წევრით თითო ინსტანციიდან. მოსამართლეთა უვადო დანიშვნისა და დაწინაურების პროცესში უზენაესი სასამართლოს სამეცნიერო საკონსულტაციო საბჭოს მიეცეს იუსტიციის უმაღლესი საბჭოსთვის რეკომენდაციების მიცემის უფლება. მედია უმნიშვნელოვანესი ნაწილია როგორც პოლიტიკური ცხოვრების, ასევე არის გადამწყვეტად მნიშვნელოვანი საარჩევნო წელს. გადამწყვეტად მნიშვნელოვანია, რომ ის იყოს თავისუფალი და მიუკერძოებელი და აზრებდეს შესაძლებლობას ყველა პოლიტიკურ ძალას გამოხატოს თავის პოზიცია. ჩვენი ვალია უზრუნველყოთ და დავიცვათ სიტყვის, გამოხატვისა და მედიის თავისუფლება. თავისუფალი მედია ხელშეუვალია. დღეს ხათაშორის ჩვენ საქართველოში გვაქვს ფართე მედია სპექტრი. ეს მნიშვნელოვან წილად ჩვენი საქართველოს მოქალაქეების, ჩვენი ბუნებრივი თავისუფლების მოყვარეობის და ჩვენი ბუნებრივი დემოკრატიულობიდან გამომდინარეობს. ამისთვის იბრძოდნენ ჩვენი მოქალაქეები. საინტერესო გამოსვლა იყო, ბევრი მნიშვნელოვანი აქცენტი იყო დასმული. ძალიან სასიხარულოა, რომ იგი მიესალმა 4-პუნქტიან რეფორმების პროგრამას, რომელსაც მთავრობა ახორციელებს. აზრთა თანხმობა ამ საკითხში ნამდვილად მისასალმებელია. საერთოდ უნდა ითქვას, რომ ინსტიტუციური დემოკრატიის მნიშვნელობისთვის საქართველოში ამ პროცესი, კონსტიტუციურ პროცესს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. და რა თქმა უნდა, ჩვენი ინვესტორებისთვის, ჩვენი საერთაშორისო პარტნიორებისთვის მნიშვნელოვანია საქართველოს სოლიდურად წარმოჩენა.
და კიდევ ერთხელ შეიძლება ითქვას, რომ ეს პროცესი რაც უფრო ნორმალიზებული იქნება, მით უფრო კარგი იქნება საქართველოს როგორც შიდა ისე საერთაშორისო იმიჯისთვის. პრეზიდენტის გამოსვლის თავი ამოცანა ყველგან ყველა ქვეყანაში ეს არის, რომ ისაუბროს ერთის ხრი მიმდინარე პროცესზე, მიღწევებზე, წარმატებებზე, რომელიც ქვეყანას აქვს და ასევე საკუთარი ხედვა ამცნოს საზოგადოებას, სახელმწიფოს სხვადასხვა თემებზე, რომელიც მას პრიორიტეტულად მიაჩნია. ამიტომ ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო გამოსვლა იყო, ნამდვილად საკმაოდ დიდ ხანს გაგრძელდა და პრაქტიკულად ბოლო წუთამდე ის ძალიან საინტერესო იყო და მადლობა მინდა უთხრა პრეზიდენტს ქართულ სამხედროებზე გაკეთებული განცხადებებისთვის. მე ძალიან მიხარია, რომ მართსაჯულების რეფორმის სფეროში პრაქტიკულად ემთხვევა და თანხვედრია საქართველოს მთავრობისა და პრეზიდენტის მოსაზრებები იმასთან დაკავშირებით, რომ აუცილებელია სასამართლოს რეფორმა კანონით და რომ კანონით სასამართლოს რეფორმა კარგია, მაგრამ ეს არ კმარა. დიახ, ეს ასეა, გუშინაცვე მომიწია ამაზე საუბარი მოსამართლეებთან შეხვედრის დროს. პრეზიდენტმა თავის გამოსვლაში ხაზი გაუსვა, ალბათ ერთ-ერთი ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი პროექტი საყოველთაო ჯანდაცვის მნიშვნელობას და გამოხატა მისი პოზიცია იმის თაობაზე, რომ ეს პროექტი აუცილებლად უნდა გაგრძელდეს. ეს სტრატეგია, რა თქმა უნდა, სულ თანხვედრაში არის ჩვენ სტრატეგიასთან. რაც შეეხება სოციალურ მიმართულებებს, მან აღნიშნა, რომ ეს მიმართულებები კლაუზ რომის საგანი არის, რასაც ასევე ეთანხმები და მან გამოთქვა მოსაზრებები სოციალური დახმარების მეთოდოლოგიის შემდგომი დახვეწის საჭიროებაზე, რაზეც აგრეთვე აქტიურად მუშაობთ. ასეთ იყო მოკლედ კიდევ ერთხელ პრეზიდენტ გიორგი მარგველაშვილის გზავნილები და მოკლე შეფასებები მინისტრთა კაბინეტის მიერ. ინტერაქტივის კითხვა და პასუხები ამ დროისთვის: მყარდება თუ არა ქვეყანაში პოლიტიკური წესრიგი? მაყურებლის 50% სიუჟეტის მსვლელობისას ცოტა სხვა მონაცემები იყო. ამ წუთში მაყურებლის 50% თვლის, რომ ეს ასია, 50% თვლის, რომ არა. და გადაცემის პირველი ბლოკის სტუმარი საპარლამენტო უმრავლესობის წევრი, საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე ნოდარ ებანოიძე. გამარჯობა ვთქვათ, ბატონო, და ძალიან დიდი მადლობა, რომ მოგწადით სტუდიაში და გადაცემაში მონაწილეობთ. აი, ჩემთვის პირადად, როგორც ჟურნალისტისთვის, პროფესიულად ყველაზე მეტად საინტერესო იყო მედიასთან დაკავშირებით პრეზიდენტის მიერ გაკეთებული აქცენტები, მედია თავისუფლება, დემოკრატიული სახელმწიფოს ერთ-ერთი გარანტორი და განსაკუთრებით მომეწონა ის, რომ პრეზიდენტმა ხაზგასმით აღნიშნა, არ უნდა ჩაერიოს არც ერთი მაღალჩინოსანი მედია საქმიანობის, უბრალოდ იმ წუთში ზუსტად ციტირებას ვერ ვახდენ, თუმცა ეს იყო პრეზიდენტის გზავნილი და თქვა, რომ ასები არ არის სასურველი დახასიათება სხვადასხვა მაღალჩინოსისაგან მედია საქმიანობის. აი, თქვენთვის პირადად რა იყო ყველაზე მეტად მნიშვნელოვანი დღევანდელ გამოსვლაში, ბატონო ნოდარ? ფიქრობ, რომ დღევანდელი გამოსვლა იყო ძალიან საინტერესო. ჩემთვის განსაკუთრებით სასიამოვნო იყო ეს ფორმატი, რა ფორმატიც იყო. დღეს ძალიან კმაყოფილი და ბედნიერი ვიყავი, რომ ამ დარბაზში ერთად იყო მთავრობა, იყო პრეზიდენტი, იყო შეერთებული და ასე შემდეგ. სწორედ ამიტომაც პოლიტიკური წესრიგი და ამაში შეთანხმები, რომ ეს თქვა ამ მიმართულებით მნიშვნელოვანი, თქვა ნაბიჯი იყო გადადგმული და კარგია, რომ ეს ასეა. მეორე, მე განსაკუთრებულ აქვე ყურადღება, რა თქმა უნდა, მიაქცია ყველა მიმართულებას, განსაკუთრებით ეკონომიკის მიმართულებებს, რაც იყო პრემიერმას თქვა, ახლა როცა კიდევ ერთხელ თქვა გაიმეორეთ თქვენს, რომ ჩემთვისაც მნიშვნელოვანი იყო, რომ იმ 4 ძირითად მიმართულებას, რომელიც დასახელებულია მთავრობის მიერ, მან ასევე გაუსვა ხაზი იმასაც, რომ კარგია, რომ ასე თქვა ეკონომიკის ლიბერალიზაციის საკენ მიდის თემა, კარგია, რომ რეგიონებისკენ უფრო მეტი თქვა ყურადღება იქნება, კარგია, რომ იქნება ბიზნეს ჩართულობა და ასევე რასაკვირველია განათლების სისტემის რეფორმაზე. ამიტომ, როცა ყველა შტოს აქ თანხმობა მასთან დაკავშირებით, ბუნებრივია, ახლა აღმასრულებელი ხელისუფლების მეთაური პრემიერია და ასეთ ინიციატივებს მისგან უნდა გაჟღერდეს და ასე უნდა საინტერესო იყო თქვა პრეზიდენტის ხედვები ასევე ამ მიმართულებით. მე ეს ვიტყოდი, რომ თქვა მედიის მიმართულება თუნდაც თქვენ კენ დაიწყეთ, მე ფიქრობ და არათუ ფიქრობ არამედ მე მგონი არ იქნება შორს თქვა ჭეშმარიტი აზისგან, რომ საქართველოს მედია თავისუფალია და რაიმე რისკები ამ მიმართულებით არ არის. ახლა მედია ჩვენ მედიას რა როლიც აქვს, რა ფუნქციაც აქვს და ასევე ჟურნალისტები არიან დაცული კანონითაც და მე პირადად ჩემთვის თქვა ეს პროფესია ძალიან ასეთ პატივსაცემია და ძალიან ძიმი პროფესია, თქვენი პროფესია და ახინა გამომდინარე თქვენი თავისუფლება მნიშვნელოვანია და მე ვფიქრობ, რომ მიმართულებით
ერთ-ერთი წარმატება ამ ხელისუფლებისა და პატრიციაცემი მე ამას ყოველთვის გრძნობ თქვენ გადამადლობთ თქვენ კიდევ ერთხელ იმიტომ რომ ყოველთვის თანახმა ხართ მოგზანდეთ ეთერში რაც არ უნდა ასე ვთქვათ არასასიამოვნო თემა იყოს უმრავლესობისათვის ზოგადად მაგრამ ვერ დაგეთახმებით მე პირადად სამწუხაროდ თუმცა ჯერჯერობით ჩვენთან პირადად ტელეკომპანია რიონში არა მაგრამ რისკებს ერთგვარად მე ჩემი აზრით ხედავ თუმცა ხოლმე კონკრეტულად ამაზე არ ვისაუბრებ ასე რომ ჩემს სიკომი უღაბელი თუნდაც ყოფილი ორივე პრემიერის მიერ ძალიან ცნობილი გამონათქვამები იგივე მედია საქმიანობის მედია საშუალებების თუნდაც არედაქციო პოლიტიკის შეფასებისას თუმცა კარგია რომ პრეზიდენტმა დღეს ეს ხაზგასმით ასე რომ ვთქვათ არ მოიწონა და კარგია რომ ახალი პრემიერ-მინისტრიც გიორგი კვერეკაშვილი ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით არაკეთებს რაიმე მკვეთრ განცხადებებს მედია მეგონი სიტყვა ჯერჯერობით ზამბერჯერი ხვალე და მეგონი ეგ სიტყვა ძალიან კარგი შემოთვლა და ბატონო და ეკონომიკას რომ დავუბრუნდეთ ისევ და შემდეგ სხვა გზავნილებზეც ვისაუბროთ პრემიერმა აღნიშნა ისიც რომ უკაცრავად პრეზიდენტმა საგარეო ფაქტორებზეც გაამახვილა ყურადღება როცა თქვა რომ 2015 იყო ეკონომიკურად ძალიან რთული წელი ქვეყნისთვის რუსეთ უკრაინის ომი ასევე დაძაბული პოლიტიკური მდგომარეობა რუსეთ და თურქეთ შორის აი თქვენ კიდევ ერთხელ ძალიან ბევრჯერ საუბრობდით თქვენ მაგრამ ერთგვარად ეხლა რომ გავაკეთოთ 2015 წლის შეფასება ეთანხმებით პრეზიდენტს აი ამ მიმართულებით და ასევე იყო საუბარი საბიუჯეტო სახსრების გაცილებით ეფექტურად ხარჯვას ახსენა პრეზიდენტმა აი რას ფიქრობთ ამ ბატონო ორივე მიმართულებით 2015 წელი მძიმე წელი იყო ეს არ იყო მძიმე წელი ხოლო საქართველოს ეს მთელი რეგიონის მძიმე წელი იყო კიდევ ერთხელ ჩამოთვალოთ ძალიან მალე ვიტყვი რამდენიმე ფაქტორს ერთ დოლარის გამყარება ყველა სხვა ვალუტასთან და ჩვენ დოლარზე მიმული მარ გარკვეულ წილად იმიტომ ძალიან დიდი ასესხების წილი თქვა დოლართან მიმართებაში ეს ერთი მეორე ის რომ თქვა იმ რეგიონში სადაც ჩვენი საექსპორტო პროდუქცია გადიოდა თქვა ძირითადად ყველგან პრობლემა შეიქმნა იქ სადაც ცხოვრობენ ჩვენი მოქალაქეები რომლებიც თავიანთი ოჯახების გადმორიცხვებს ახორციელებდნენ იქაც სერიოზული პრობლემა შეიქმნა ეს იყო რუსეთი უკრაინა საბიზნესო და ასე შემდეგ ამიტომ ჩვენ გქონდა ძალიან ძიმე დანაკარგები და ახლა ჩვენ 1 მილიარდ 200 მილიონი მაინც დავკარგეთ ეკონომიკის კუთხით ეკონომიკის მიმართულებით რამაც თავისთავად ესე იგი მოხვა ამას ვალუტის თქვათ გაუფასურება ეს არ იქნებოდა ესე მტკივნეული იმიტომ რომ ინფლაციის თქვათ მიზნობრივ მაჩვენებელთან ახლოს იყო ინფლაცია თუნდაც ისო ჩვენ 9.5 მილიონი მოსახლე ადამიანს აქვს თქო $100 სესხი და 9.5 მილიონი ადამიანი ერთი არ არის ოჯახში რამდენიმეა ამიტომ ძალიან მძიმეა ჩვენი დოლარიზაციის მომენტი და ამან რა თქმა უნდა მძიმე დარტყმა მოგვაყენა ახლა ექსპორტის შემცირება ძალიან ხშირად არის ხომ საუბარი ჩვენი ოპონენტები ამობენ რომ თქვათ რატომ მიები თქვათ რუსეთს და ეს ვერთი ჩვენ ექსპორტის მიმართულება გაზრდილი გვაქვს ევროკავშირის ქვეყნებთან მიმართულებას დაახლოებით 12% არის გაზრდილი ჩვენ ძალიან კარგი იქნა ხელისუფლებამ რომ ალტერნატიულ ბიზნესს მიცა თუნდაც არასტაბილურ რისკიან ბაზარზე შესვლისა და ბევრმა კომპანიამ ახლა ბუნებრივია ზოდ რუსეთის და სხვა ასეთი თქვათ ბაზარის მიმართულებით სერიოზული თქვათ ისე ვიტყვი ახეირინახა ასე თქვათ და მათ საშუალება მიეცათ გაერისკათ ახლა ბიზნესი ჭკვიანია ის თქვათ რისკავს რისკია რისკი თანახლავს ბიზნესთან ბუნებრივია ამიტომ ჩვენთვის იყო ეს ძიმე წელი იყო არ იყო მსუბუქი წელი კარგია რომ წელს ბიუჯეტი შესრულდა გასულ წელს კარგია რომ თქვა თანაბარი ხარჯვა იყო ბიუჯეტის შედარებით რა შეეხება რა შეეხება აბაში აბსოლუტურად ვეთანხმები თავრობის მეთაურსაც თორსა მან თქვა რომ ჩვენ ახლა ის საგადასახადო თქვა რეფორმას აპირებს სერიოზული რეფორმას თავრობა და ამას ასაკურველია მოხება გარკვეულ წილად ისეთი ხარჯების შემცირება რომელთა გაუწევლობა არ იქნება მძიმე ჩვენ ძალიან მძიმე მდგომარეობაში ყოფი მოსახლეობა გვაქვს ამდენი სოციალური ხარჯის გაძლება ისედაც ძნელია საყოველთაო ჯანდაცვა ვიღოთ იგივე სოციალური თქვა და ძალიან ბევრი მიმართულება საკმაოდ ძნელია ესეც კარგი იქნებოდა რომ ჩვენ უზრუნველყოფილი მოსახლეობა ყავდეს რომელიც საშუალება ექნება დაესგოს აქვს სხვადასხვა კომპანიებში აქინა გაუბნდნენ ეს ნახა მიმართებოდა ინფრასტრუქტურულ პროექტებზე მაგრამ ის რომ საერთო ჯამში ჩვენ ადმინისტრაციული ხარჯების კუთხით გვაქვს არც ისე სასიამოვნო მდგომარეობა განსაკუთრებით კიდევ ადგილებზე სხვადასხვა ერთ-ერთი მიმართულება როცა პრემიერ ლაბარაკობდა დღეს კიდევ პრეზიდენტს მიას გაზიარებული იქნა რომ რეგიონებში სხვა საქართველოა დაახლოებით ასე თქვა ამაში ესეც არის რომ ჩვენი ბიუჯეტების დიდი ნაწილი არ მიმართება იქ სადაც საერთოდ მოსახლეობის ინტერესია და ხშირ შემთხვევაში ასეთი ხარჯები საუბრობ მეც ვფიქრობ რომ ეფექტური ხარჯვა აუცილებელია ჩვენ ხათაშორის ეხლა შემოგვაქვს ძალიან ბევრი სისტემა
ეს ღიაობა არის განსაკუთრებით კარგი. ერთ ერთ შეიძლება არ უკავშირდება ეს ღიაობა არის განსაკუთრებით კარგი. ჩვენ აი წინა ერთი ორი დღის ორი კვირის უკან დაახლოებით ჩვენს კომიტეტში საფინანსო ბიუჯეტო კომიტეტში ქონდა ჩვენ ეროვნული ბანკი იყო, ეკონომიკის სამინისტრო იყო, იყო ფინანსის სამინისტრო, სადაც ერთად ვიცხედი ჩვენ და ოპოზიცია. ეს იყო ძალიან სასიამოვნო, მე ძალიან ხშირად ვეუბნები ხოლმე ჩვენს ოპონენტებს, რომ ჯობს ამ ეთერში უნდა იკამოთ, რა თქმა უნდა, დებატებში უნდა იყოს, მაგრამ როცა ეთერში არსობრივ საკითხებზე ლაპარაკობ, რამოდელი ჯობია, ესენი ამაზე ჩვენ უნდა ვილაპარაკოთ, ზოდ ისეთ შეხედულებს, სადაც თქვენც იქნებით გონებრივია, მაგრამ ჩვენ გვექნება საშუალება, ძალიან მშვენიერი შეხვედრა გამოგვივიდა და თქვით, რომ ყოველ ორ კვირაში თვეში ერთხელ შევიკრიბებ, სხვადასხვაგვარად ჩვენ დავიწყეთ ძალიან მნიშვნელოვანი მთავრობის კონტროლის პარლამენტმა პირველად მოეწყო ჩვენს კომიტეტში შეიქმნა ქვეკომიტეტი სამუშაო ჯგუფი მთავრობა აუდიტის სამსახური ჩვენ ერთად დავიწყეთ იმ პრობლემების განხილვა სწორედ ეს არის არსი გამოსავალი რაც მეტი საჯაროება იქნება რაც მეტი ვთქვათ კონტროლი იქნება საპარლამენტო კონტროლი რაც მეტი თქვენ გექნებათ ინფორმაცია და თქვენც მოგეცემათ ანალიზის საშუალება და ასევე სხვის მიეცემათ ანალიზის საშუალება ღია საზოგადოებაში ნაკლები შეცდომები იშვება რადგან ყველა ჭკვიანი ადამიანის კი ცდება დიახ აი თქვენ ახსენეთ რუსეთი და პრეზიდენტმა გამოყო დღეს გაზპრომის თემა და თქვა რომ ეს არ არის მარტო ენერგეტიკა და შესაძლოა პოლიტიკური რაღაცაც იქნას შემდეგ ეს რუსეთისგან გამოყენებული არის არაერთი მაგალითი პრინციპში არა მარტო ჩვენ მსოფლიომაც ძალიან ბევრჯერ ნახა თქვენ რას ფიქრობთ ზოგადად აი პირადად მე და ჩემს მაყურებელს არ ვიცით თქვენი აზრი ან გაზპრომის თემასთან დაკავშირებით სხვაშორის გაზპრომის თემას დაკავშირებით მე ვიყავი თითქოს ყველა შეხვედრაზე და ესეთი ცნობილი შეხვედრა რომელიც ენერგეტიკის სამინისტროში მოხდა, სადაც რამოდენიმე პარლამენტარი ვიყავით და სადაც იყო ასევე სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები და იყვნენ ექსპერტები. ჩვენ აქ მოვისმენთ საკმაოდ სრულყოფილი ინფორმაცია და უფრო ნაკლები კითხვა მაქვს ამის შემდეგ, რადგან ჩვენ ნახეთ, თქვათ, ის რომ თქვათ აზერბაიჯანიდან გაწოდების პრობლემები, როცა პიკური სიტუაციაა, ეს არის მართლაც ტექნიკური პრობლემა და აღიარებთ თუ აზერბაიჯანი რომ მას რაღაც ვითარებაში არ შეუძლია თქვათ რაღაც რაოდენობა, რაც ზამთარში უნდა, მას შეუძლია მთლიანად წლიურად, რაც აქ თქვათ სახელშეკრულებო ვალდებულებას მოაწოდოს, მაგრამ ჩვენთან დაახლოებით 3-4-ჯერ 4-ჯერ იზრდება, როცა ზამთრის პერიოდია, თანაც ახლა მოგეხსენება ჩვენ აქ ის გვაქვს ელექტროსადური, რომელიც ასევე ესე გაზით მარაგდება, ასევე ის რომ ნუ ბახუჯეიხანის სისტემა, ესე იგი ვერ გაატარებს დამატებით მოცულობებს, ამიტომ ალტერნატივის ზემნა ბუნებრივია. ბატონო, და თქვენ ყოველთვის აფიქსირებთ თქვენს გასხებულ მოსაზრებას. ძალიან წარეთ, ასე რომ ვთქვათ, მწვავე თემებთან დაკავშირებით. გაზპრომს ეთანხმებით? არა, კიდევ ერთხელ მე ვეთანხმები იმ პოზიციას, რომ ეს არის ძალიან საფრთხილო თემა. კი ბატონო. ეს უნდა გაკეთდეს ისე, რომ იყოს აბსოლუტურად მეტი ინფორმაცია. შეიძლება განკორუცილად ინფორმაციის სიმცირემაც გამოიწვია. ინფორმაციის სიმცირემაც გამოიწვია, თქვათ, გარკვეული კითხვები. აი მაგალითად, როდესაც მოლაპარაკების თქვათ შესახებ რაც დაიწყო ენერგეტიკის სამინისტროსა და თქვათ გასწრებს შორის, თქვათ პირველი ინფორმაცია სხვა წყაროდან გავცელდა, ბუნებრივია ამ დროს იბადება კითხვა და ამ დროს მე რას მოვისმინე, მაგალითად, ჩვენ მე ეს ფრაქცია რესპუბლიკელების წევრი ვარ და ჩვენ მაგალითად კითხვა დავუსვით, ოფიციალური პასუხი მივიღეთ. თქვათ ამ საკითხებთან დაკავშირებით. ეს გავასაჯაროთ. ოფიციალური პასუხი იყო, თქვათ, რა ტექნიკური მიზეზები იყო და ის იყო, რომ თქვათ, ის კითხვები, რაც შემდეგ დაისვა, ამ კითხვებს უპასუხეს. თუმცა ის რომ შემდგომ ამ ჩვენი წერილის შემდეგ გახდა ეს გაჩნდა მოსაზრება, რომ თქვათ, გასპრომის ჩართვა აუცილებელია მთლიან სისტემაში, რადგან მართლაც ასეა, თვითონ აზერბაიჯანი ყიდულობს გასპრომისგან გაზს. ამიტომ აქედან გამომდინარე ჩვენ კითხვები კიდევ ქონდა, ეს კითხვები სულ იქნება ბუნებრივია და მე ვთვლი რომ აქ რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია უნდა იყოს, რაც შეიძლება გავიდეს ინფორმაცია, თუმცა არსებობს ინფორმაცია რომელიც შეიძლება საჯარო არ იყოს და თქვათ საზოგადოების ინტერესებისთვის, ამიტომ მე ვფიქრობ რომ გასპრომის თემაზე კარგია რომ საუბრები იყო, კარგია რომ საზოგადოებამაც თავის დაინტერესება აჩვენა, თუმცა ამის პრევენცია მე მგონი არ იყო დიდად საჭირო, რადგან პირადად მივიღე მე ყველა ინფორმაცია, როცა ვესწრებოდი ამ შეხვედრას, ის ტექნიკური საკითხებიც იყონ, ყველა ექსპერტი, რომელთა ერთი ნაწილი, თქვით, გარკვეულწილად ოპოზიციური განწყობილებისა, მე ოპოზიციური განწყობილებაში ვამბობ, რომ კრიტიკული განწყობილებისა არის, უფრო არასოდ აქ მიხმარა ეს სიტყვა, ისინიც მათი შეფასებებს იყო ადეკვატური, მე არ ვარ სპეციალისტი ამიმართულებით, მაგრამ ვარ პოლიტიკაში, ვარ პოლიტიკოსი და მე მივიღე საკმარის ინფორმაცია იმ ადამიანებისგანაც,
რომლებიც კიდევ გამოირჩევიან თავის გარკვეულ კრიტიკულ რეაქციებს. კი ბატონო, აი და ეკონომიკური კუთხით რომ ამოვწეროთ, 2016 წელი ასევე არ იქნება მარტივი, პრეზიდენტმაც აღნიშნა ეს ეკონომიკური კუთხით, აი თქვენ ზოგადად რა შეგვიძლია თქვათ? ხო, ერთი რამ ვთქვათ, ახლა 2016 წელში ჩვენ გვაქვს სტრუქტურულად უკეთესი ბიუჯეტი, ანუ უფრო მეტად პროგრამული ეს ბიუჯეტი, ვიდრე იყო წინა სხვა ბიუჯეტები. ვფიქრობ, რომ რაც უნდა იქნას დაძლეული წელს და რაც არის ერთ-ერთი მთავარი მიმართულება. წელს ჩვენი მთავარი გამოწვევა იქნება, რომ ეს კაპიტალური ხარჯები გავწიოთ, რაც შეიძლება დროში მალე. მე კაპიტალურ ხარჯში გულისხმობ, რა თქმა უნდა, ეს ავტობანის მშენებლობა და სხვა ასეთი მშენებლობა, სადაც თქვა ინფრასტრუქტურული თქვა პროექტებია. ასევე მნიშვნელოვანი თქვა მნიშვნელოვანი გამოწვევა იქნება ისიც, რომ ჩვენ შევძლოთ ინვესტიციების მომაზრით, აი მოკლე ხანში, მე არ მიდეს და ვანოსებ თავრობა დაანონსოს, რამოდენიმე მსხვილი ინვესტორი აპირებს საქართველოში მსხვილი ინვესტიციის ჩადებას, რომელიც ახალი ინვესტიციებია, ის ხელშეკრულებები რაც იყო 2014-15 წლის. ხო, არის, ხო, ამიტომ უბრალოდ მე რამოდენიმე თათბირზე ვიყავი, სადაც ამის შესახებ მაქვს ინფორმაცია, მაგრამ ჩემი გასაჟღერებელი ამიტომაც იმიტომ რომ ეს ნიუანსები უნდა და ნიუანსები თვითონ უნდა თქვა სამხედროებაში მონაწილე ადამიანებმა. არის ესეთი ინვესტიცია? ვაყოფილი არ შეიძლება იყო იმ ქვეყანაში, სადაც ასეთი ინვესტიცია არ არის ინვესტიციებზე. რა თქმა უნდა, ვაყოფილი ვარ იმ კუთხით, რომ ძირითადად ჩვენ დავიწყეთ სწორედ იმ ძირითად მიმართულებას. თავისთავად პანაცია არ არსებობს, თავისთავად ვერც ლარი გამყარდება, თავისთავად არც ეკონომიკური კეთილდღეობა მოვა. ჩვენ რომ ამ ტემპებით ვიარეთ, რა ტემპებით ეხლა გვაქვს, ჩვენ მოუნდებით რამდენიმე ათეული წელი იმისთვის, რომ დღევანდელ დონეს თქვა ევროპისას დავეციოთ. ამიტომ ჩვენ გვჭირდება უფრო მეტი ტემპები, ეს ტემპების მიღწევა სჭირდება. ეკონომიკა არის ძალიან რთულია. ეკონომიკა არ არის დამოკიდებული ადამიანების თქმა სისტემა უნდა იყოს აწყობილი, სწორედ მნიშვნელოვანი იყო ასეთი ღონისძიებებისას, როცა ინსტიტუტები აწყობილია. დღეს ეხლა ყველა ფაქტი გამახსოვს, თქვენ იყავით თითქმის პირველი, ყოველ შემთხვევაში მე რა ინფორმაციაც მაქვს, ვინც ასევე შიდა ფაქტორებზეც და შიდა მე დავარქმევ შეცდომებზეც ისაუბრეთ, თქვენ აღნიშნეთ, რომ იქ იყო თუნდაც შენელებული ტემპი, ყო რამდენიმე არასწორი, არაკოორდინირებული მუშაობაც ახსენეთ. აი ეხლა როგორ იქნება 2016-ში, როგორ ფიქრობთ ამ კუთხით? კიდევ ამბობ, რომ ამ კუთხით ველოდები უკეთესს, იმიტომ რომ აი ახლა ერთრამეს მიაქცია კულტურაღება. ერთრამეს მიაქცია კულტურაღება, აი ერთრამეს შეცვლამ კი არ გამოიწვია. არამედ იმ პრიორიტეტებად აპრიორიტეტებს დადგა. პირველი ის ოთხივე მიმართულება, რაც გააჟღერა მთავრობა და გააჟღერა პრემიერ. ეს ეხება ჩვენი ქვეყნის უმთავრეს თემებს. ანუ აღმოჩნდა, რომ პრობლემები გვაქვს. მთავრობამ დაიწყო მასდაბრი ეკონომიკაში, ლიბერალიზაციაში, საგანმანათლებლო სისტემაში, რომ პრობლემა გვაქვს, რომ არ არის ბიზნეს წრეები ჩართული და ბიზნეს ასოციაციები ამ პროცესში. პრობლემა განათლება, უზარმაზარი პრობლემა. ჩვენ სანამ არ გამოვშვებთ, ანუ რაღაც ხატოვანი სიტყვა შეხმარა მაშინ პრემიერმა, რომ ჩვენ ესე იგი უშვებთ ადამიანებს, რომელიც განწირულიანი ისო სასახლე და ისო რეგიონებში ჩვენ თუ არ ჩავხედეთ, არ მიხედეთ რეგიონები, არა ესე იგი ელემენტარულად რეგიონები გახდა დიდი ნაწილი რეგიონებისა, გახდა შესანახი, ანუ თქვათ ადმინისტრაციების შენახვა უფრო ხდება, ვიდრე თქვათ იქ რეალური პრობლემების გარდა. რაც კეთდება ახლა, რო გააკეთებთ ასეთი ანალიზი, რაც კეთდება მუნიციპალიტეტში, დიდი ნაწილი კეთდება არა იმ საკუთარი ბიუჯეტით, არამედ კეთდება ცენტრალური ბიუჯეტიდან დელეგირებულად. ეს თუ არ გამოასწორებს, სანამდე იქნება ეს, რა უყოთ იმ ადამიანს? აი კონკრეტულად შეგვა ამ მიმართულებით რეგიონების ასე თქვენ ახლა. ხო, კიდევ ამბობ, ჩვენ უნდა გავაგზავნოთ ეს ბავშვის პრეზიდენტმა თქვა ესო, ჩვენ უნდა გავაგზავნოთ ადგილობრივი. მაგრამ იგივე პარლამენტის სირგული დაუსრულებელი საუბარი პარლამენტის ისევ თბილისში დაბრუნებაზე არის იმერეთისთვის ძალიან წამგებიანი, ქუთაისისთვის განსაკუთრებით. ხო, რა არის ქუთაისი არის საქართველოს. კი ბატონო. საქართველოს არის წამგებიანი და მომგებიანი, ის არის წამგებიანი და მომგებიანი ქუთაისისთვის. ქუთაისი თუ ვინმე იტყვის, რომ პარლამენტის აქ ფუნქციონირება იქნება ქუთაისის საშუალო, ესე ქუთაისი ღავს განწირული იმ მდგომარეობისთვის, ამ მდგომარეობაში ჩვენ ვიყავთ პირველი 6 თვის განმავლობაში, სადაც შეიძლება თქვა ბინის ქირა იყო უფრო ძვირი, ვიდრე ახლა. რა თქმა უნდა, ქუთაის სხვა ესე იგი მსხვილი პრობლემა ჭირდება. პარლამენტმა უნდა იმუშაოს. ამას მუშაობა არ ქვია. შეუძლებელია კიდევ ამ პრო თქვა სულ იყო გზაში, კომიტეტში ვერ მუშაობდე, აი ეს ჩვენ ერთხელ სამუდამოდ უნდა დავუმთავროთ. დავიცი, აქ არის პარლამენტი თუ იქ არის პარლამენტი? იქ სადაც არის პარლამენტარები არიან ბალბალბალბალდებული, არა იმოგზაურონ აქეთ იქით. არამედ დაждდნენ, სხვაშორის მე სულ ხოცები ხო ჩვენს ოპონენტებსო. მოდით ამ შენობაში ვიმჯეროთ, ამ შენობაში ვილაპარაკოთ, იმიტომ რომ არის მათ შორის ძალიან ბევრი გამოცდილი ადამიანები, რომელსაც შეიძლება
ფასდაუდებელი რჩევები მოქცეს. Არა იმიტომ, რომ თქვა ოპონენტები, ოპონენტის თვალით სხვა რამ ჩანს, სხვა სამყაროს ჩანს, უცე ერთმანეთზე დღეს ვაჟურს. ყველა გამოსვლაზე უმეტესობას. მიუხედავად იმისა, რომ რა თქმა უნდა, როდესაც გამოდის ოპოზიცია და გამოდის თქვა ხელისუფლების წარმომადგენელი, იქ თქვა გარკვეული ტონი შეიძლება სხვა იყოს, იმიტომ ეს ბუნებრივად, თუმცა ზოგადად ის, რომ ყველა მიესალმება იმას, რომ თქვა გარკვეული ამოძრავება, ოპოზიცია იმისა კრიტიკა უნდა კრიტიკული უნდა იყოს, აბარა მე ცოტა ოპონენტი ოპოზიციაში აქ ვიმიღავი, იმ დროს უფრო კრიტიკული ვიმიღავი, მიმართულებით პასუხისგებლობა არ ქონდა იმდენი. Да, сорица ре ама шам дроца пасугзгеблоба го камито შეიძლება თქვა ისეთი პრეფერენციები რომ რომელზედაც თქვა იმდენად არ იყო თუმცა შენს ხელისუფლებამაც აფაზებს უნდა დაიჭირო ისაც უნდა გამოიყენო მე კიდევ ვამბობ რომ დღევანდელი დღის სწორედ ამ კუთხით ვარ კმაყოფილი დღეს იყო აი მართლაც ეს იყო პოლიტიკა როგორც უნდა იყოს პარლამენტი როცა სადაც არის პრეზიდენტი არის თავრობა არის თავრობა იქ იყო მოყოფილი თუ ხართ ბატონო დარდღევანდელი დღით რაიმეთი ან კითხვა თუ არის ყველაზე არა ყველაზე ბედნიერი დღე მქონია აი ყველაზე ბედნიერი დღე თქვენ თავს უთხრათ რომელიც მქონია ცხოვრებაში იმ დღესაც აღმოაჩენთ რომ ყველაფერში არ იქნებით ყველაზე ბედნიერი დღეს და ეხა ბუნებრივია ის რაც იყო დღევანდელ დღეს საქართველომ დაინახა რომ თქვა ინსტიტუტები მუშაობენ ურთიერთ პატივისცემა ისო პრობლემებია აი შესაძლოა ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენ ყველა გვაწუხეს სასამართლო სისტემაში. ირაკლი ღარიბაშვილის პირადად როგორც პიროვნების არ ვიცი როგორ თქვა. გამოჩნდა ეხა დღეს უკვე ყველა ხაზას ვისაუბროთ რომ პოლიტიკური დაცვა. ბატონმა ირაკლი ყველაზე მძიმე წლებში ძალიან მძიმე შრომა ჯახცია, როდესაც ის იყო ჩვენი ესე იგი მთავრობის მეთაური და მანამდე იყო შინაზე. პირადი ახირება, ასე დავაკვირდი. მაგრამ კიდევ ვარ მე ასე სიტყვებს არ ვიყვა. ყველა დროს მოაქვს თავის გამოწვევები. ეს დრო შეატრიალა უკან და დააყენა 2013 წელი, როცა ხელისუფლების გადაბარება ხდებოდა, უმძიმეს წელი იყო ეს წელი. ესეთი რამ შეიძლება ვერ გაეჟღერებინა, თქვა ბატონ პირიქაშვილი ლოგოფილიყო იმ დროს. ამიტომ მოდის ყველაფერი, რაღაც ჯობია ცოტა ადრე დაეწყო, რაღაც ის დრო მოდის. ამიტომ სწორედ ჩვენ შეგვიდა, სადაც თქვენ თუ მოусმენდით, თქვა თვითონ კოალიცია შემოვიდა ფრაქციების გამოსვლისას. ხო, არისო ერთგვაროვანი, არისო ერთგვაროვანი, არისო ერთგვაროვანი, ყველას ჰქონდა თავის, თქვა თავის განსხვავებულობა. სწორედ ამ განსხვავებულობაში, იმ საერთოში ერთობაში არის ჩვენი მოვალეობა და ამ გამოსვლის გამო ჩვენ უნდა კითხო ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვა იგივე სოციალურ ქსელებში და პირადად მეც ძალიან ცუდად მომხვდა იოლად რომ ვთქვა ყურში იგივე დაუნის რაღაცა ერთ სიტყვა და სოციალურ ქსელში ძალიან დიდი ჯგუფი ადამიანების სიტყვა დეპუტატისგან ბოდიშის მოხდა თუნდაც აი ამ დავადებული ადამიანების გამო აი რა იყო ეს თქვენი აზრით ფიქრობ რომ უმრავლესობის სახელი ბატონ მოვოლსკი ძალიან ლაკონიურად და ძალიან ასე ვთქვათ მეზომილად თქვა ეს თქო მან იხმარა ფაზე რბილად რომ ვთქვათ და ასე შემდეგ ნუ ახლა ასეთი გამონათქვამები რა თქმა უნდა არ ვარგა მე ვიცნობ ძალიან დაუმისიდრებს დავოდებულ ძალიან ბევრჭკვიან ადამიანს რომ ისე მიყვარს როგორც ნებისმიერი სხვა ისინი ჩაოლებრივი ადამიანები არიან და ამიტომ აქედან გამომდინარე აქედან გამომდინარე ალბათ ალბათ კი რა ვთქვი თუნდაც პირადად ვთქვათ ბატონი გოგი გამოსილი ადამიანია მან ახლა ეს ატომ ალბათ თვითონ უფრო გააკეთეს კიდევ ბატონ ვოლსკი ბატონმა ვოლსკიმ გიორგი ვოლსკიმ დღესაც ბზანა გიაურაცკი ამასთან დაკავშირებით მან თქვა ყველა ჩვენი სათქმელი რომ მაგალითად ჩემთვის პირადად არ იყო ძალიან სასიამოვნო ჩემთვის ძალიან ღმა პადუსაცემი ადამიანისგან თქვა და ამ ფრაზის მომასწრე დანარჩენი ყველას გვაქვს ჩვენი აზრები და ჩვენ აზრებს თავისუფალი ვართ ასე თქვა მაგრამ ეს მე კიდევ ეს გიამი თქვა ძალიან ჩვენი სახელი თქვა ეს და გასაგებია რომ ეთანხმებით ვოლსკის ამგაცხადებას თავიდან ბოლომდე სასამართლო პროკურატურა შინაგან საქმეთა სამინისტრო განსაკუთრებით საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებითაც ისა უპრობლემებია მაგრამ რეფორმები რომელიც აი ბოლო პერიოდში განსაკუთრებით მე არ მინდა სიტყვა დაპირისპირება თუმცა ერთგვარი დაძაბულობა იუსტიციის უმაღლეს საბჭოს და პრეზიდენტ შორის თქვენ როგორ ფიქრობთ არ ამდენად არის სწორი თქვენი მე არ მგონია რომ სიყოს დაძაბულობა ყველაზე მთავარი თქვათ მომენტი აქ იყოს ისო დაძაბულობა პრეზიდენტსა და საბჭოს შორის მაგრამ მე ვიგებ უფრო მეტი პრობლემა აქვს ვიდრე თქვათ ეს პრობლემა როდესაც პრეზიდენტის გაცხადებას თქვათ საპასუხო თქვათ გაცხადება მოყვა მე ვფიქრობ რომ იქ უკვე რაღაცები აშკარად პრობლემებია სერიოზული პრობლემებია ქალბატონმა ცულკიანმა მეც ახან უსვეთ კომენტარს თქვა რომ კარგია რომ ჩვენი ხედვები რეფორმის გაგრძელებას დაკავშირებით დაემთხვა შეიძლება ჩვენ ძევალი ვიყოთ რაღაც სიტუაციის და აქედან გამომდინარე
აქინა გამოდნენ ვფიქრობ რომ აქაც ესე იგი პრეზიდენტმა გააჟღერა იგივე მოსაზრებები რაც მე თუნდაც მომისმენი იუსტიციის მინისტრიდან აქ ჩვენ რომ ნახოთ ისინი მოდელი რომელიც გამორიცხავს სხვადასხვა ხო აი ამას თუ ეთახმები იგივე მოსამართლეთა დანიშნვის წესი მე შეიძლება თქვენი პროფილი არ არის ახლა მაგრამ საკმაოდ ისეთი ზოგადად იქ სადაც არის ესეთი ინსტიტუტები მძლავრი ინსტიტუტები რომელთაც ჭირდება სტაბილურობა ხანძლივი ვადით თქვა დანიშნა პირიქით არის სასურველი ზოგადად მაგალითად თქვა გენერალური აუდიტორი ვერ ქვეყანაში არის 10 წლით ხო ჩვენ ეს ვფიქრობ ჩვენ და ის ფუძლიანება და ცოტა არ იყოს გასაზრდელი აქ პრობლემა ის კი არა რომ თქვა 10 წელია ბევრი აქ არის პრობლემა სხვა რამეა პრობლემა და ეს პრობლემა არსებობს უნდა გადაიჭას უნდა გადაიჭას ჩვენ არ ჩვენ მივიღეთ ცუდი მოცემულობა ეხლა ორი მომენტია სასამართლოს დაუკიდებლო მართლაც უმნიშვნელოვანესი რა როცა მიდიხარ სასამართლოში რა მნიშვნელობა გაქვს დღეს თქვა უმრავლესობაში ხარ ხვალი მას იქნება ოპოზიციაში შენ თავი თუ გინდა დაიცვა უნდა შექმნა სისტემა რომელიც ჩვენ დაიცვას ყოველთვის ხო რა საგურველია და ხო ამიტომ ამ შორის და როცა თან თქვა ისმენ თქვა ამ სიტუაციაში რა თქმა უნდა სასამართლოს ეხება პროკურატურას აქ მე თუ მე მგონი ზუსტად მეტყვი თქვა რომ ესე იგი საგოგრორო საბჭოს ცოტა მეტი ფუნქციები ჰქონდა პროკურატურიდან შეგეძლოთ ეს არის სპეციფიკური თემა სპეციფიკური თემა თქვა შეიძლება ნიუანსებს და მაგალითად მე ჩემთვის არ მიცემ უფლებას რომ თქვა იმ მიმართულება სადაც მე ნიუანსებში თქვა ნაკლებად ვერ ყვევი თქვა რისკები ამ მოდელში ამაზე თუმცა ალბათ საინტერესოა რომ ეს ამონობით მოусმენ თქვა შესაბამისი ჩვენ შესაბამის კომიტეტების ას თქვა რა არის თქვა ამასთან მიმართულები და ასევე კიდე თქვა ყველა ძალიან მოკლედ საარჩევნო სისტემა ძალიან მოკლედ და უნდა დავასრულოთ დიახ საარჩევნო სისტემა ახლა ვფიქრობ რომ ეს ეგ სერიოზული ნაბიჯი გადაედგა წინ ახლა გვათანაბრების მიმართულებით იმიტომ რომ ეს ჯერეთ საკონსულტაციო სამართლის უარყოფილი იყო ჩვენ ისიც ვაპირებთ ამ გათანაბრებთან მიმართებაში ზოგადად არიან ადამიანები რომლებიც თვლიან რომ თქვა ეხლავის ჯოს პროპორციულ სისტემას გადასვლა ჩვენი შეთავაზება უმრავლესობის იყო რომ ეს გავაკეთოთ ახლა გათანაბრება და შემდგომ უკვე შემდგომი არჩევნები 2016 წლის შემდგომი ანუ ახლა თუ 2020 იქნება თუ თავის ვადაში დამთავრდა ხო შეიძლება რიგარეშე იყოს თქვა ერთ წელში თეორიულად არა თეორიულად ავიღოთ ხო თეორიულად შეიძლება თქვა 6 წელიდანაც თქვა რამე მოხდეს ხო მაგრამ არ არის გამორიცხული არაფერი არ არის გამორიცხული აქედან ჩემ მე ვფიქრობ რომ კანონის მიღებას იყო პარლამენტში სერიოზული ჯგუფი რომელიც თქვა დამოუკიდებლად პირდაპირ გადავიდეთ უმრავლესობაზე ლაბარაკი პროფესიულ არჩევნებზე მაგრამ ჩვენ უნდა მივიღოთ ისეთი რამ ჩვენ ხშირად შემოგვაქვს კანონი აი პრეზიდენტმა აღნიშნა რომ უნდა იყოს როცა საპოლიტიკური პარტია როცა მაგალითად საკონსტიტუციო ცვლილება შეუძლებელია რამე დაგეგმო თუ კი არ მოელაპარაკები ოპონენტებს ხო 112 ხმა ჩვენ არ გვაქვს ბუნებრივია როცა უმრავლესობაში გინდა მიიღო პერაცოდლი 36 ხმით იქ აუცილებელია შეგათახობა ქონდეს როცა ადამიანთა საკმაო ნაწილს ჩვენ საქმე პარლამენტში აქვს განწყობა რომ ამით ძალიან მაგალითად მე არ ფიქრობდი ასე ძალიან სერიოზული პრობლემა შეიძლება იყოს თქვა თლიანად თავი პროპორციული გას ამიტომ ჯობს რომ ავიღოთ გარანტია იმისა რომ შემდეგი არჩევნები ასე იქნება ეხლა საინტერესო არჩევნები იქნება არ იქნება იო ჯერეთი 50% და მეტი რას გულისხმობ საინტერესო არჩევნები საინტერესო იქნება იმ კუთხით რომ ძალიან გაიზარდა ბევრ შემთხვევაში თქვა არეალი გაიზარდა შემთხვევითი ადამიანის პოლიტიკაში შემოსვლა უფრო რთული იქნება მაჟორიტარადი იმიტომ რომ დიდი მაგალითად თქვა ჩემი რეგიონი ავიღოთ ეხლა ხარაგაული ხარაგაული ბაგდადი და ზესტაფონის ამოდენიმე მსხვილი სოფელი მე მახსოვს ხარაგაულში როდესაც ადამიანი როლს საერთოდ ვერ ეკვეოდა პოლიტიკაში თქვა რაღაცა აქ ნიუანსებით მიიღო ხარდაჭერა ამ არეალში უფრო ძნელი ამიტომ უფრო მეტად ცნობადი უფრო მეტად თქვა ხალხისთვის გასაგებენაზე ამიტომ ესეც არის პლუსი თუმცა უფრო სირთულია ადამიანებისთვის ამას ახლა ბევრი მუშაობა უნდა რა არის დეპუტატი რა მოვალეობა ეხლა მე შეიძლება ჩემზე უკმაყოფილებები იყოს ჩემი ხარაგაულები ხშირად იქ არ ვარ მაგრამ მათმა იციან ჩემი რეჟიმი რა რეჟიმზეც მე მუშაობ პარლამენტში მე ამეჩიეს იმიტომ რომ იქ უნდა ვიყო იქ მე კონფერენციებსაც ნოვესრებოდე სტუმებსაც ნოვესრებოდე და უცხოეთნო მივდიოდე როცა ჩემი გაგვიჭი ჩემი პროფილი საქმეა ამიტომ ესეც არის თემა მე ვფიქრობ რომ ჩვენ კარგებს თავაზობთ და კარგი იქნება თუ ოპონენტები ჩვენ საკონსტიტუციო ცვლილება შეგვიწყობენ ხოლმე შემდეგი არჩევნები
ჩვენ დავიზღვეთ თავი და იყოს პროპორციული, საერთოდ აღარ იქნება ეგეთ. კი ბატონო, მადლობა კიდევ ერთხელ. ნუ და რებანოიძე გადაცემის პირველი ბლოკის სტუმარი, ინტერაქტივი შედეგები პირველი ბლოკის ბოლოს მაყურებლის 75% თვლის, რომ ქვეყანაში მყარდება პოლიტიკური წესრიგი, 25% თვლის, რომ არა. მადლობა ბატონო, და კიდევ ერთხელ რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ უკვე მეორე ბლოკი ჩავხდებით. ჩვენი შედეგია. ოპერატორში ბრუნდები და გადაცემის მეორე ბლოკის სტუმრები გიორგი თევდორაძე, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა და ზურაბ ჯაფარიძე, ახალი პოლიტიკური ცენტრი გერჩი. დიდი მადლობა სტუდიაში მოგზენებისთვის. ბატონო ზურაბ, თქვენ პირველად ხართ ჩემს ეთერში, ძალიან მიხარია. იმედი მაქვს თანამშრომლობა გაგრძელდება გირჩთან. ოთხში ჩვენ ძალიან დაინტერესებული ვართ. ბატონო გია, თქვენ ინტერაქტივის კითხვა და შედეგები ამ დროისთვის მაყურებლის 75% ვინც ახლა ჩვენ გვიყურებს, ფიქრობს, რომ ქვეყანაში პოლიტიკური წესრიგი მყარდება და 25% თვლის, რომ არა. ბატონო ზურაი, თქვენ რაღაც ინტერესით გახედეთ, ეთანხმებით ამ წუთში შედეგებს? აა, კითხვა მაინტერესებდა, ინტერაქტივის კითხვა რა იყო? მყარდება თუ არა ქვეყანაში პოლიტიკური წესრიგი? უმრავლესობის ფრაზა ცნობილი დავით ფერძენიშვილის, რომელსაც ერთ ხმად დაემთანხმა დღეს ისე მოხდა, რომ პრემიერ-მინისტრის მთავრობა რაღაც პირველად მოვიდა პრეზიდენტის გამოსვლაზე და ეს მოინათლა იმათ, რომ ქვეყანაში პოლიტიკური წესრიგი მყარდება. ნუ მე არ მგონია, რომ ძალიან დიდი მიღწევა იყო, ზოგადად მგონია, რომ ქვეყნისთვის სირცხვილი იყო, ვისაც ხდებოდა აქამდე, ვისაც ღარიბაშვილის მთავრობა არ მოდიოდნენ და არ ესწრებოდნენ პრეზიდენტის გამოსვლებს. თუმცა არის განსაკუთრებული სასახელო და გასაგიჟებელი ამაში არაფერი არ არის. ეს არის ნებისმიერ ნორმალურ ქვეყანაში, ეს არის ჩვეულებრივი ბუნებრივი პროცესი, რომ მთავრობა მოდიოდეს და ესწრებოდეს პრეზიდენტის გამოსვლას. ამიტომ რაღაც არ თვლი, რომ განსაკუთრებული მიღწევა გვაქვს ამ მხრივ ქვეყანას. მგონია, რომ ეს რაღაც ნორმალური პროცესი არის, ესეც უნდა იყოს. კი ბატონო, ბატონო, თქვენი მოსაზრებაც ამ საკითხთან დაკავშირებით, პარლამენტის თემაც, რეკლამისაც არის შეთრგილი. და განსხვავდება, რომ ესეთ ვერი ფრას მოვიყვანდი, რა ცოტა ყოფნის ხანდახან ადამიანებს ბედნიერებისთვის. სხვა შორის მინდა გითხრათ, რომ ერთ-ერთ ტელეარხზე მქონდა ჩართვა რამოდენიმე ცოცხიდან, ერთ საათს უკანდა, როდესაც მე დამეშვეს კითხვა, თუ რა იყო დღეს ყველაზე უფრო ნიშანდობლივი პრეზიდენტის გამოსვლაში, ჩემთვის რა იყო მისაღები, როდესაც დავფიქრე ესე გონების თვალი გადავჩიჩქნეს ყველაფერი, ხოლმე აღმოაჩინე ის ფაქტი, რომ დღეს გარკვეულწილად იყო რაღაც კონსტრუქციული დამოკიდებულების დემონსტრირება პრეზიდენტსა და პრემიერ-მინისტრს შორის და მიუხედავად იმისა, რომ ეს აბსოლუტურად ნორმალური პოლიტიკური პროცესია და ნებისმიერ ნორმალურ ქვეყანაში ეს უნდა იყოს ძალიან ესეთი ჩვეულებრივი ფორმატი რაღაც სამთავრობო გუნდის არსებობისა, ჩვენ ამას რაღაც განსაკუთრებული სიხარული ვიყენებთ. ერთხელ უმრავლესობა დღეს ძალიან მოკლედ ვიტყვი ჩემს მოსაზრებას. შეიძლება აღი არა, რომ იყო პოლიტიკური უწესრიგობა იოლად, რომ თქვათ, მაშინ როცა ღარიბაშვილის დროს ამაზე ყოველთვის უაყოფდნენ ამას, რომ არანაირი ეს არ არსებობს. კი ბატონო, მართლა მთავარმა დამლაგებელმა, მოდი ესე ვიტყოდე, სწორედ აი ამ პოლიტიკური ვითომდა. მართლა მთავარი დამლაგებელი საყოველთაო ცნობილი არის ის ვისი დირექტივებითაც და მოსაზრებებითაც იმართება დღეს ქვეყანა. იმას ვისაც თავდაცვის მინისტრი ხოტყვაზასხანს, ის ვინც იმას ვისაც თურმე არავინ არ მალავს ამას შევასაკითხებს, იმიტომ რომ ძალიან ბზენი კაცია და სწორაზნებს გაუზიარებს და დამლაგებელმა დაიწყო ეგეთ დალაგების პროცესი. შედეგობრივად რა იქნება ამისთვის, ამისგან საქართველოსთვის ეს არის ალბათ საინტერესო ეკონომიკური თვალსაზრისით თუ სოციალური თვალსაზრისით, თორე ხა ეს ყველაფერი გაგვიწერა ერთგვარი ესეთი იერსახი შენარჩუნების ცდელობაა საარჩევნო წელს მართველი პოლიტიკური გუნდის მხრიდან და ამას მე მგონი მეორე კლასელი ბავშვიც მიხვდება. რაც შეეხება პარლამენტის თემაზე, მინდოდა მე უბრალოდ ერთგვარი რეპლიკით, ძალიან ცუდი არ ამ წუთში არ არის ბატონო დარი სტუდიაში, თორე ალბათ საინტერესო იქნებოდა მისი მოსაზრების მოსვენა. მე მგონი უნდა ვთქვა, რომ ხა ის რომ პარლამენტი ქუთაისში იქნება დაგუტელ, ხა აი ამ იდეაზე საუბარი, ფიქრობ რომ აბსოლუტურად ასმოკლებული არ გაჩნია პარლამენტის მუშაობაც, არა ეფექტური ამ რეჟიმში ცოტა ესეთ ცოტა ყოველგვარ ობიექტურობას და რაღაც ლოგიკას მოკლებული მგონია ეგ აზრი, მაგრამ ძალიან საინტერესო იყო ის მაგალითი შედარება, თუ საიდან გამომდინარეობს თქვა ეს ბატონო აღმოჩნდა, რომ პირველი 6 წუთი განმავლობაში შესაძაც იჯარისთან ხა და ქირისთან ხა ფინებზე იყო გაცლებით, მაგრამ ეს არის დამღუპველი ქალაქისთვის. აქ ჩემს გვერდით არის ჩემი ყოფილი თანაგუნდელი ზურა ჯაფარიძე, რომელიც დღეს აბსოლუტურად სხვა პოლიტიკურ გუნდს წარმოადგენს, მაგრამ მე მის კომპეტენტურობას ყოველთვის ვცემდი და ვცემ პატივს. აი, მას შემეძლია მკითხო, არის თუ არა ნებისმიერი ქალაქისთვის და მისი ეკონომიკისთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი განსაზღვრის წინაპირობა, თუ რა ღირს და რა არის უძრავქონებაზე ფასი ამ ქალაქში. თუ კი ქუთაისში პირველი 6 თვე იყო მეტი ფასი. პროგნოზების შეფასებები, რა ვიცი, ჩემთვის პირადად ყოველთვის ძალიან საინტერესო იყო, როგორც ჟურნალისტისთვის, როგორც ერთი მოქალაქისთვისაც. აი, უბრალოდ დავასრულებ, აი, თუკი ქუთაისში პირველი 6 თვე პარლამენტის გადმოსვლის დროს იყო მეტი ფასი უძრავქონებაზე, ნუ აქედან გამომდინარე საიჯარო თანხაზე, ბინამისთვის ეს იმას ნიშნავს, რომ მაშინ ქალაქის ეკონომიკა იყო მეტი და მოლოდინებიც იყო მეტი ინვესტორების, დაინტერესებული ადამიანების, თუ ზოგადად
პოტენციური თანხის და ინვესტიციების განხორციელებელი. კი ბატონო, და ბატონო, ზუსტად ეკონომიკური კუთხით მინდა დავიწყო თქვენთან საუბარი. რთული წელი უწოდა 2015 წელს გამვი წელს პრეზიდენტმა ბატონმა ნოდარებანოიძემაც მოისმინა თქვენ პირობებში ერთგვარ დაეთანხმა პრეზიდენტს საგარეო პოლიტიკა და საგარეო ფაქტორებზე უფრო გამახვილეს ყურადღება. აი თქვენ როგორ შეფასებას აძლევთ? Я думаю, гипотезу გავაგრძელებ გიამრაძეს დაიწყო საუბარი. ის რო პირველ ეტაპზე ფასები იყო გაზრდილი თუნდაც ვთქვათ ბინის ქირა ესე ვთქვათ გაზრდილიყო, ეს უბრალოდ აჩვენებს იმას, რომ ერთის ხრი მოთხოვნა გაიზარდა და მეორეს ხრი გაიზარდა მოლოდინები მოსახლეობაში, რომ აი ქნებოდა გარკვეული ტიპის ეკონომიკური აქტივობა, შემდეგაც მოსახლეობას ქონდა მოლოდინი, რომ კიდე მეტი მსურველი მოვიდა და ვისაც შეიძლება ქირაობა დაჭირდება და ამ შემდეგ. ხოდა ეს მოლოდინები მე ნელ-ნელა მიილია და ამის თავარი მიზეზი არის ის, რომ საბოლოო ჯამში ამ ხელისუფლებამ ცალსახარდა გარკვევით არ თქვა რო საპარლამენტო დაქალაქი არის ქუთაისი და დამთავრდა და წერტილი არ დაუსვა ამას და დღემდე არის რაღაც ის გაჩხრილი არის შუაში რაღაცა ტიპის საქმიანობა მიმდინარეობს თბილისის ყოფილ პარლამენტის შენობაში და ნუსესები მიმდინარეობს აქ ქუთაისში და ამან გააჩინა ეს სერიოზული პრობლემა. ცალსახად ყოფილიყო გადაწყვეტილი რომ ქუთაისი არის საპარლამენტო და პარლამენტი მუშაობს ქუთაისში, ამ შემთხვევაში ამას მოყვებოდა ძალიან ბევრი პოზიტივი ცხადი, ამას მოყვებოდა ის რომ ბევრი საერთაშორისო ორგანიზაციის ოფისი გაიხსნებოდა აქ, მათ შორის შეიძლება ბევრი დიპლომატიური მისია გამოსულიყო აქ, ბევრი არასამთავრობო ორგანიზაცია გახსნიდა აქ ოფისი, როგორც მინიმუმ ბევრი სხვადასხვა ტიპის ხები წამოვიდა და რომელიც ქუთაისის ეკონომიკაში ცხადად დაიხარჯებოდა. მათ შორის სასტუმრო ბიზნესი ქეთების ხელის ხარაც. მე ვიცი რომ თქვენ თავისთავად ნაციონალურ მოძრაობაში ყოფნისას ეთანხმებოდით პარლამენტის ქუთაისში ფუნქციონირებას. მე არ ვიცი გერჩის მოსაზრება ამ თემასთან დაკავშირებით. ა მე ვარ ეს ადამიანი რომელიც არაერთხელ მითხოვს არაერთხელ თეში მე თავის დროზე ვიყავი ზოგადად მე ზოგადად წინააღმდეგი ვარ ხოლმე სახელმწიფოს ხედან ბევრი ხარჯების გაწევის და მათ შორის წინააღმდეგი ვიყავი რომ თანხები დახარჯულიყო რომ აქ აშენებულიყო პარლამენტში რომ არ მას შემდეგაც ეს პარლამენტი აქ არის აშენებული გონია რაღაც არაუბრალოდ არასწორი კი არა გონია უხეში სიტყვას უთქვი პირველად თქვა თქვენთან ერთად, მაგრამ სული იდიოტობა მგონია ხარო ამაზე უარი თქვა და დაუბრუნდა რაღაც წარსულს. ამას აქვს პრინციპული მნიშვნელობა ქვეყნის განვითარებისთვის, იმ თავსაზრისით თბილისი არის საბჭოთა ტიპის ქალაქი, დანატოვარი საბჭოთა მემკვიდრეობის არის თავკომბალა ქალაქი, რომელიც ხელოვნურად გაამსხვილა საბჭოთა კავშირმა, რომ იქ გაეკეთებინათ მეტრო და ამის გამო არის რომ მოსახლეობის დიდი ნაწილი ცხოვრობს იქ და არის რაღაც ეკონომიკის ძირითადი ნაწილიც არის იქ თავმოყრილი. ცხადია, ამას შეიძლება განტვირთვა და რეგიონების განვითარება, ეს პრინციპულად მნიშვნელოვნად უჩვენებდა ზოგადად ქვეყანა და ეკონომიკა განვითარებას. ამის ერთ-ერთი ხელშემწყობი არის ის, რომ საბიუჯეტო ორგანიზაციები გაიტანო დედაქალაქიდან და მათ შორის არ არის მხოლოდ პარლამენტზე საუბარი, საუბარი იყო თავის დროზე, რომ მათ შორის თავრობაც გადმოსულიყო აქეთკენ და ბევრი სხვა სტრუქტურებიც, საჯარო სტრუქტურები წამოსულიყო აქეთ ამ მხარეს. ცხადია, ეს გამოიწვევდა აქ ბევრ განვითარებას, მაგრამ მოკლეს სამწუხაროდ ეს პროექტი, რეალურად ეხა არის მკვდარი. კარგი, და ეკონომიკური კუთხით პრეზიდენტის გზავნილებს რამდენად ეთანხმებით? აი მის შეფასებას 2015 წელს იგივე საგარეო ფაქტორებზე გაცხრები გამოიწვევდა. კი, რაც შეეხება ზოგადად ეკონომიკაზე, რაც ისაუბრა პრეზიდენტმა, ნუ ის როგორც ნებისმიერ სხვა სფეროზე რაც საუბრობ ჩემს მოსაწონი. მე როგორც არ არის ერთი პოლიტიკური პრეზიდენტი მარგველაშვილი ტრადიცია დეკცა მას, რომ ის საუბრობს ძალიან ზოგადად, არაფერს ცუც და არასწორს არ იძახის, მაგრამ არო საუბარი იმაზე, რომ ქვეყანა უნდა წავიდეს დემოკრატიული განვითარების გზით, საუბარი იმაზე, რომ ჩვენ შეიძლება ეკონომიკის სწრაფი განვითარება, რომ ჩვენ უნდა გავხდეთ ევროკავშირის და ნატოს წევრი, რომ ჩვენ შეიძლება სასამართლოს დამოუკიდებლობა და მედიის დამოუკიდებლობა და ასე შემდეგ. მე არ ვიცი ადამიანი, ვისაც ეს არ ესმის ამ ქვეყანაში, ეს გასაგებია. ამის უკან რა მოიაზრება, ის არის მთავარი და დღეს ქვეყანაში მთავარი პრობლემა არის ეკონომიკა, ხო? ადამიანებს აწუხებთ უმუშევრობა, აწუხებთ ლარის გაუფასურება, აწუხებთ ფასების და ეს არის საკითხები, რომელზეც მათ შორის გასაგებია, რომ ეს არ არის უშუალოდ პირდაპირი კომპეტენცია პრეზიდენტის, მაგრამ ის არის სახელმწიფოს მეთაური. რომ მოისმინათ მისგან, რომ არა ის რომ ქვეყანაში ეკონომიკური პრობლემა არ არის, როგორ ხედავს ის გამოსავალს და მათ შორის შეეთავაზებინა ეს თავრობისთვის. ეს ჩვენ ვერ ვნახეთ. ის რომ 2015 წელი მძიმე იყო, ვიცი, 15 წელი მძიმე იყო და 14 წელი ზარანაკლები მძიმე იყო და 16 კიდევ უფრო მძიმე იქნება სამწუხაროდ, იმიტომ რომ ეს არის საარჩევნო წელი და ბიზნესი და პოტენციური ინვესტორები გადასული არიან მოლოდინის რეჟიმში. ელოდებიან ახლა რა მოხდება არჩევნებზე, შეიძლება არ შეიძლება ხელისუფლება როგორი პოლიტიკური ძალებისგან დაკომპლექტება და რა პოლიტიკა გატარდება შემდეგ ეკონომიკაში. ანუ ეს კიდევ უფრო რთული იქნება. საგარეო ფაქტორებზე რაც შეეხება, საგარეო ფაქტორები ცხადია არსებობს და ამას არავინ არასოდეს არ უარყოფს და ჩვენ შემთხვევაში პრობლემა არის იმაში, რომ ჩვენ რაღაც ამ რეგიონულ რაღაც კრიზისულ ვითარებაში შევედით გაუარესებული ეკონომიკური გარემოთ, რომელიც ჩვენმა ხელისუფლებამ აქ გააუარეს, ანუ გადადგეს ბევრი არასწორი ნაბიჯები, რის გამოც ეკონომიკაში შეიქმნა არასტაბილური გარემო, რასაც ხედავს ყველა პრაქტიკულად და ესეთ გაუარესებული გარემოთ უწევ შევედით ამ კრიზისულ ვითარებაში. ცხადია, გასაგებია მეტად დაგვარტყა. ეს ანიშნავს, რომ ჩვენ რო სწორი პოლიტიკა ქონოდა და საერთოდ ვერ ვიგზნობთ ამას, ვიგზნობთ აუცილებლად, მაგრამ ამხელა ნეგატიური ეფექტი არ ექნება, ხო? ლარი თუ გაუფასურდა ეხლა სიტყვაზე 45%, შეიძლება გაუფასურებულიყო 15% პირობითად. დარტყმა იქნებოდა, მაგრამ არა ასეთი ძლიერი. და ხო, მოსახლეობას თუ ელოდებით კიდევ
დღეს ეროვნულ ბანკმა არ გაამკაცრა მონეტარული პოლიტიკა, რაც ნიშნავს იმას, რომ ცენტრალური ბანკი ელოდება, რომ არ იქნება მაინც და მაინც გაუარესებისკენ მიმავალი ტენდენცია, თუმცა მე მგონია, რომ თუ ანუ წელს არ მაქვს მოლოდინი, რომ ეს ხდება რაღაცას რადიკალურად შეცვლის, იმიტომ ვერ ხედავ ამ რესურსს ვერანაირად, ამიტომ გონია, რომ ჩვენ ზოგადად ეკონომიკური გარემოს ხრივ წელს კიდევ უფრო გაუარესებისკენ წავალთ, რაც გონია, რომ ლარზე ასევე აისახება. მე არ მიყვარს ხოლმე კონკრეტული პროგნოზების გაკეთება ეკონომიკაში, ძალიან რთულია და ამას არ ვაკეთებ ხოლმე, მაგრამ გონია, რომ წავალთ გაუარესებისკენ, მათ შორის ერთი სასახად არჩევია თქვა, რომ ნუ ფასები ზრდა იქნება. ეხლა დღეს გამოქვეყნდა იანვრის მონაცემები და ნუ საკმაოდ მნიშვნელოვანის და არის სურსაძეს და მედიკამენტებზე, რომ გონია, რომ კიდე გაიზრდება. აი ძალიან მოკლედ ამოვწეროთ ეკონომიკის თემა. ბარე თქვენი ეკონომიკური გეგმა პრეზენტაციაც იყო რამდენიმე დღის წინ. ძალიან მოკლედ რომ თქვათ, გაუქმდეს მოგების გადასახადი, საშემოსავლო იმპორტის გადასახადი, თავისუფალი სავალუტო რეჟიმი. ანუ შეთავაზებები თქვენი, თუმცა ნაციონალურ მოძრაობას არანაკლებ, მე ვფიქრობ, რომ არანაკლებ საინტერესო 36 პუნქტიანი ანტიკრიზისული გეგმა, მაშინ მთავრობამ არ მოისმინა. ამ შემთხვევაში როგორ ფიქრობთ, ბატონო ზურა, მოკლედ რომ თქვათ, აი ჩვენი მაყურებლისთვის რა არის მთავარი აი ამ თქვენს ეკონომიკურ გეგმაში და მოგისმენთ თუ არა მთავრობა? კი, ერთი რომ ეს არ არის ამჯერად, ეს არ არის შეთავაზება მთავრობისთვის, იმიტომ რომ ჩვენ არ გვაქვს არანაირი მოლოდინი, რომ მთავრობა ამას გაიზიარებს და მათ შორის იმის პოლიტიკური ნება იყოფა, რომ ეს რეფორმები გაატაროს. ერთი, მეორე, ჩვენი გეგმის მთავარი ნაწილი არის ორი რაღაცა, ორი საყრდენია. ერთი, ეს არის სახელმწიფო ბიუროკრატიის კვეთრი შემცირება და საუბარი არის დაახლოებით ბიუჯეტის შეკვეცაზე 3 მილიარდ 300 მილიონი ლარით და 4 გადასახადის გაუქმება. ჩვენ მინდა, რომ საქართველო გახდეს ბრენდი ქვეყანა მთელ დედამიწაზე, რომელიც იმასაც ექნება ორი განმასხვავებელი ნიშანი. ერთი ის არის, ეს იქნება ქვეყანა, სადაც არის ხოლმე ხოლმე ერთი გადასახადი და მეორე ის იქნება ქვეყანა, სადაც არის ყველაზე დაბალი საგადასახადო ტვირთი. და ჩვენ ვფიქრობთ, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი რამე, რაც უნდა გავაკეთოთ ეხლა სასწრაფოდ. ეკონომიკის ზომას თუ შევადარებთ დღეს თავრობის ხარჯებს, არის 35%. რათა ჩვენერი განვითარების დონის ქვეყნისთვის კატასტროფა. ჩვენ შეიძლება ამის შემოყვანა მეტაფორა არ მაქვს ჩადებული, როდესაც უსმენდი გიორგი მარგველაშვილის იმ ტრიბუნასთან, აი მოსაზრებებით, რომ ის ხედავს გარკვეულ პოტენციალს საქართველოს ბუნებრივ და ინტელექტუალურ რესურსებში, რადგან ძალიან ბევრჯერ გამოაქვეყნა ყურადღება და ძალიან რაფინირებული ფორმით საუბრობდა და ზოგად კონტექსტში ამთავრებდა, ქონდა ესეთი განცდა, რომ არა ხელისუფალი, არა ქვეყნის მეთაური, არა პირდაპირ წესით არჩეული პირი, რომელსაც საქართველოს თელმა მოსახლეობა უყარა კენჭი, იდგა იმ ტრიბუნასთან და ლაპარაკობდა იმ პასუხისმგებლობას, რომელიც მან აიღო არჩევის დღიდან თავის მოსახლეობის წინაშე, რომელიც უცხო ქვეყნის ექსპერტი, რომელიც ძალიან ცეთი რაღაც რაფინირებული ფორმით მოძრავდა და გვასწავლდა, თუ რა უნდა იყოს ქვეყნის სამართალი. სამწუხარო, ესეთი, რა ქვია, ხაზი, რომელიც გაზდებს საქართველოს დღევანდელ ხელისუფლებას და ამ შემთხვევაში პრეზიდენტს არ არის გამონაკლისი, ეს არის არა პრობლემების მიმართ ქვედით ნაბიჯების გადადგმა, არა პრობლემებისადმი თვალებში ჩახედვა, არამედ ამ პრობლემებიდან გაქცევა. მე ვფიქრობ, რომ ეს ზოგადი საუბარიც იყო ერთგვარი ესეთი ტაქტიკური ნაბიჯი ამ პრობლემებისთვის, არა თვალში ჩახედვისა და ამ პრობლემებიდან გაქცევის თვალსაჩინო, რაც ახლა პრეზიდენტმა თქვა ეგეთი ფრაზა, რომ
თუმცა არა ლარი გაუფასურდა, არამედ დოლარი გამყარდა ჩვენს ქვეყანაში. ახლა ეს ფილოსოფიური მომენტია, ზოგი უყურებს ნახევრად სავსე ჭიქას და ზოგი ნახევრად ცარიელ ჭიქას. ამ შემთხვევაში პრეზიდენტი ნახევრად სავსე ჭიქას უყურებს და შეიძლება ამაში ცუდიც არაფერი იყოს, თუ არ გავითვალისწინებთ იმას, რომ ეს ნახევრად სავსე ჭიქა, ან ნახევრად ცარიელ ჭიქა შეიძლება თლა დაგვიცარიელდეს, თუკი ესე გაგრძელდება ქვეყანაში მიმდინარე ეკონომიკური პროცესები. მე ვგულისხმობ, ახლა ზურას ნააზრებს მინდა გაყვე სამწუხაროდ ის შეთავაზება, რომელიც ნაციონალურ მოძრაობამ გააკეთა, ის ეკონომიკური პროექტი, რომელიც გააჩნია თქვათ მათ პოლიტიკურ ცენტრს გირჩს, საბოლოო ჯამში თავისი ფაბული დგავს ერთმანეთს, იმიტომ რომ აქ საუბარი არის ძირთან საგადასახადო ლიბერალიზაციაზე და გაცილებით უფრო ლიბერალურ საგადასახადო გარემოზე, რომელიც უნდა იყოს მიმზიდველი. თუმცა საგადასახადო პოლიტიკის გადახედვას აპირებს მთავრობა. ხო, ახლა ეს ფრაზების დონეზე თქვა პირიკაშვილმა, რომელიც ისეთი რაღაც რაციონალური ტიპის როლს თამაშობს. ეს ნახოთ შედეგები, რა შედეგები მოყვება, შედეგების მიხედვით შეფასდება ეს ყველაფერი. ამ წუთში ყოველ შემთხვევაში რიტორიკის დონეზე შეგვიძლია თქვა, რომ კი ბატონო, თქვა ამ ადამიანმა ხელისუფლებამ რა ერთი ღონისძიება გაატარა, როგორც მინდა ვკითხო ამ შემთხვევაში თქვენ წმინდა დაგისვათ კითხვა, ცოტა ისე რიტორიკული კითხვა გამოდის, მოსახლეობასაც მინდა ვკითხო, ჩახედონ საკუთარ გულებს და საკუთარ გონების თვალით გადახედონ ქვეყანაში გამართარებულ ბოლო დროიდან მოვლენებს. ერთი რეალურად ეფექტური ღონისძიებაც არ გატარებულა იმისათვის, რომ ჩვენი ლარი ყოფილიყო უფრო დაცული, ჩვენი ეკონომიკა ყოფილიყო უფრო დაცული, აი ამ საგარეო თქვათ საფრთხეებიდან, რომელიც ზოგადად რეგიონში შექმნილი ეკონომიკა, ამ შემთხვევაში ვფიქრობ, რომ მთავარი ესეთი ტვირთის გადატანა და მხოლოდ დამნაშავის პოვნა საგარეო ფაქტორებში არასწორი არის ელემენტარულად. იმ შემთხვევაში, რაც არანაირი ეფექტური ნაბიჯი არ არის. შეოდებით ბატონოგია თქვა უფრო რაღაც რადიკალურ ცვლილებებს, თუნდაც აი ბატონ მანოდარმა აღნიშნა, რომ ორი ძალიან მსხვილი ინვესტორი საქართველოში შემოვა. აა, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ჩემი ეს ნათქვამი სიტყვა ამ წუთებში არ იყოს პოპულარული, იმიტომ რომ მე ვიცი, რომ მოსახლეობის გარკვეულ ნაწილს მაინც აქვს აი იმედის ხავს ეჭიდება, აი პირიკაშვილი უფრო რაციონალური, უფრო ესეთი კონსტრუქციული პირი ჩანს, ტიპი ჩანს, ვიდრე იყო მისი წინამორბედი. მე ვერაფერს მნიშვნელოვანს და ვერაფერს თქვათ აი ეს გარღვევას რაღაცა ეკონომიკის ქვეყანაში არსებული სოციალური თუ პოლიტიკური მდგომარეობის კუთხით ვერ ვარ, რა კი იგივე სქემა რჩება ქვეყნის მართლობის სტრუქტურაში. დღეს ქვეყანას მართავს ბიძინა ივანიშვილის რეჟიმი და ამ შემთხვევაში კვირიკაშვილი, ღარიბაშვილი თუ სხვა პირები, სხვა ადამიანები ხოლმე ნომინალური ფიგურები არიან, რომლებიც ვერ იღებენ გადაწყვეტილებებს და ამ შემთხვევაში ხოლმე იმ მოსაზრებების, იმ გეგმების გამხმოვანებლები ვარენ სხვადასხვა ინტერპრეტაციით, რომელიც ბიძინა ივანიშვილის თავში მცირდება შეიძლება. აი პოლიტიკური კუთხით, ბატონოგია, თქვენ განსაკუთრებით იცით, რომ ძალიან ბევრი საუბარია თუნდაც ამ ინტერაქტივის ერგვლივ და ძალიან ბევრი მისქვა მოთქვა სიტყვა არ მეყვარს, მაგრამ ასე რომ ვთქვათ, რომ ინტერაქტივი იწერება ხელოვნურად. ყოველ შემთხვევაში ამ წუთში ინტერაქტივის შედეგი არის ასეთი: 60% ფიქრობს მაყურებლის, რომ პოლიტიკური წესრიგი ქვეყანაში მყარდება. აი თქვენ როგორ ფიქრობთ, თუნდაც ჩავთვალოთ, რომ მე ყოველ შემთხვევაში მე ზუსტად ვიცი, რომ ტელევიზიაში ინტერაქტივს არავინ ხელს არ კიდებს, აი თუნდაც რამდენად არის საზოგადოების დაკვეთა, რომ იგივე პოლიტიკური მდგომარეობა, აი თქვენ სახსენეთ ყოფილი პრემიერი და ახალ პრემიერთან ერთგვარი შედარებაც გააკეთეთ, თუნდაც ეს მოგვარდეს? თქვენ თავადოგარეთ შეგიფასეთ ეს პასუხი და აბსოლუტურად სწორი მიგინება არის. ის ინტერაქტივი, რომელიც დღეს ჩანს აი ამ ეკრანზე, საზოგადოების აზრს კი არ გამოხატავს, მარტო ეს არის საზოგადოების დაკვეთა. საზოგადოებას წადია, რომ იყოს პოლიტიკური სტაბილიზაცია ქვეყანაში და დღეს ახლა მას აქვს მოლოდინი კვირიკაშვილში და იმ სიტუაციაში, რომელიც დღეს იყო პარლამენტის ხდებათა დარბაზში შექმნილი, როდესაც ამ სამი წლის განმავლობაში რაღაც ერთგვარი კინკლავის მოწმენი ვიყავით ჩვენ წინა პრეზიდენტსა თუ ახლანდელ პრეზიდენტსა და მთავრობას შორის, და ვინახეთ რაღაც გარკვეული ისეთი კონსტრუქციულობის მუხტი, ხო, პრემიერ-მინისტრსა და პრეზიდენტს შორის, მას გაუჩნდა მოლოდინი და დაკვეთაც არის ერთგვარი, რომ ეს სტაბილიზაცია ქვეყანაში იქნება. მე ბუნებრივია ვისურვებდი, რომ ამ შემთხვევაში აი ამ ადამიანების მოლოდინი გამართლებულიყო და გამხდარიყო, მაგრამ ამისი იოცოდენა იმედი არ მაქვს სამწუხარო და აი მოსაზრებებიდან გამომდინარე, რაც ამოდენმე წუთის უკან გასაურებებით, მე ერთხელაც გავამახვილო ყურადღება, უბრალოდ დღეს ნამდვილად ველოდი, რომ გიორგი მარგველაშვილი, რომელსაც ვითომდა პრინციპული და ობიექტური პოზიცია უკავია რაღაც გარკვეულ მომენტებთან დაკავშირებით, გაკვრით მაინც ახსენებდა შერჩევითი სამართლის შემთხვევებს ქვეყანაში და პოლიტპატიმრებთან დაკავშირებით ისე მაინც ითხოვდა რამეს, იმიტომ რომ საქართველო ისო საქართველოში არის პოლიტპატიმრები, ეს უკვე ქართული პოლიტიკური სპექტრის ფარგლებს ჩირდება. ხა ევრო
პარლამენტის ახალმა ხელმძღვანელმაც თქვა თავის მოხსენებაში ამასთან დაკავშირებით და ზოგადად ჩვენი დასავლეთელი პარტნიორები ძალიან ხშირად და უკვე ღიად საუბრობენ ამ ფაქტთან დაკავშირებით, მაგრამ გიორგი ბარგოშვილი დღეს ვერ მოახერხა რომ აი ამ თემასთან თავის მოსაზრება დაიფიქსირა, იგი გაექცა აი ამ მომენტს და ახლა როდესაც ლაპარაკობდით თავისუფალ მედია სივრცეზე საქართველოში, მე ვფიქრობ რომ ელემენტალურად ობიექტურობის გამო ის არასახარბიელო, არასასურველი ინციდენტიც უნდა მოგვეხსენებინა, რომელიც რუსთავიორთან დაკავშირებით იყო შექმნილი რამოდენიმე თვის უკან. სწორედ აქედან გამომდინარე მაქვს ვივარაუდო, რომ გიორგი მარგველაშვილის დღეს არის ბიჯნა ივანიშვილის ერთგვარი და მისი რეჟიმის ესეთი ტუსაღი ტყვე და დღეს საქართველოს რეალურად მართავს. კი ბატონო, კაცი, რომელიც არანაირ პასუხისმგებლობას არ იღებს. მე მესმის რომ თქვენ არ მოგეწონათ პრეზიდენტის გამოსვლა, იყო ერთგვარად ესეთი დამოკიდებულებაც, განსაკუთრებით ასე რომ თქვა თქვენ ღიმილიანი განწყობა მოყვა ევროპული წელი. სოციალურ ქსელში გავრცელებული ვიდეო ნახე, არამარტო მე, ალბათ ძალიან ბევრმა მომხმარებელმა სოციალური ქსელის. აი რატომ ჩათვალეთ რომ არ იქნება? ან რატო ესეთი განწყობა გამოიწვია? მე ზოგადად ეგეთ რაღაცებზე ხშირად მეცინება ხომ, მეტრო მგონია რომ რაღაც საბჭოთა რაღაც გადმონაშთი მგონია ის, რომ და შაშანდელი წელი იყო თუ სწორად მოხსენ, როდესაც ჯანდაცვის და სერგენკომ გამოაცხადა ჰიპერტენზიის წლად, თუ ჰიპერტენზიასთან ბრძოლის წლად და ხა რაღაცა ევროპული, ანუ სახელებს ას დავარქვებ წლებს, ამას მნიშვნელობა არ აქვს, წელს დავარქვებ ჰიპერტენზიასთან ბრძოლას, ეგ ანიშნავს რომ მაგეთ ჰიპერტენზიას დავამარცხეთ, ისე როგორც თუ წელს დავარქვებ ხა წელი იქნება, წლევანდელი წელი გამოაცხადა ევროპულ წლად და ამით არც საქართველოს გახდება უფრო ევროპული და არც ჩვენ გავხდებით უფრო ევროპელები და ევროპასთან დაახლოებულები. ანუ ნაცვლად იმისა რომ ესეთი რაღაცა ყალბი რაღაც საბჭოთა რაღაც ქმედები ების მიმართოთ, ესე ვთქვათ, ჯობია კონკრეტული საქმე ვაკეთოთ და საქმით გავხდეთ ევროპელები და საქმით დავამარცხოთ მათ შორის ჯანდაცვაში არსებული ბევრი პრობლემები და ამიტომ ეგეთ რაღაცებს ზოგადად მეცინება ხოლმე. აი ჯანდაცვაში რა პრობლემებს ხედავთ თქვენ ზოგადად? ო, ჯანდაცვაში ძალიან ბევრი პრობლემებია. აი ესეც გამოყოფა პრეზიდენტმა ერთ-ერთ მთავარ მიღწევა და მაგით უფრო ხო, მე მესმის რომ არახო პრეზიდენტმა ზოგადად ხა მოხდები უამრავ ადამიანს და ეს საყოველთაო ჯანდაცვის შემოღება რომ ეს დაიწყო 2013 წელს ძალიან ბევრი ადამიანი ამას აფასებს პოზიტიურად. ხო, ესეთი სისტემა, ამ სისტემას აქვს ბევრი პრობლემები. ამ სისტემის პრობლემები რაღაც ნაცინი უკვე ამოაშკარავდა და უკვე გზნობენ ჩვენი მოსახლეობაც. ხო, მაგალითად ის რომ მედიკამენტებზე და სამედიცინო მომსახურებაზე ფასები იზრდება, ეს არის ამ სისტემის ბრალი, რომ ამ სისტემაში ულიმიტოდ და უკონტროლოდ ისხმება ბიუჯეტიდან ძალიან ბევრი ფული, რაც მარტივი ეკონომიკური კანონები არსებობს, როცა ნებისმიერ სფეროში ბევრ ფულს ასხავს, აუცილებლად იწვევს იქ ინფლაციას და მან გაზარდა ფასები. ამ სისტემას არ პრობლემა ის, რომ გაჭრილი ადამიანები, მაგალითად თუ სტაციონარულ მკურნალობაზე არ არის საუბარი, მედიკამენტებს მათ სახელმწიფო ვერ უნაზღაურებს და უნაზღაურებს მაგალითად რაღაცა არ დიდარ ადამიანს უნაზღაურებს რაღაც სხვადასხვა ის ხარჯებს, მას შეიძლება ამ ხარჯებით რა შეიძლება გაჭრილი ადამიანს აუნაზღაურო მედიკამენტების ხარჯებით. ხო, ამ სისტემის პრობლემა არის ის, რომ მუდმივად იწევს ფასების ზრდას, რაც ნიშნავს, რომ სახელმწიფო ბიუჯეტი და მუდმივად შეიძლება მეტი ფულის ჩასხმა. შაშან დააკტათ 100 მილიონი, წელს ჩადეს ბიუჯეტში 100 მილიონი, მაგრამ მაღალებათობით დააკტებათ კიდევ უფრო მეტი. და შეუძლებელია ამ სისტემას არ უმუშავია არცეთ ქვეყანაში, ყველგან სადაც ეს სისტემა დაინერგა, ყველგან ეს სისტემა შემდეგ აფეთქდა და ჩვენ მინდა საუბარი მაქვს შეიძლება გაცილებით დიდარ ქვეყნებზე იმათ არ ყოფნით ფული ამისო, შეუძლებელია საქართველოს ესეთ გაჭრილ ქვეყანას ეყოს ამაზე ფული, ამიტომ ეს სისტემა არის შესაძლებელი და შესაძლებელი არის იმით რომ აქ კერძო სექტორია ჩასართველი პირველ რიგში და მეორე რიგში მიზნობრიობა არის გასაზრდელი, სახელმწიფო უნდა ეხმარებოდეს იმას ვისაც ჭირდება და ამ შემთხვევაში მათ შორის გაჭრილებს უნდა ეხმარებოდეს იმის რომ მედიკამენტებიც აუნაზღაუროს, ისეთი დაზღვევის პაკეტი შეთავაზოს, მაგრამ ფულს არ უნდა აზრდეს შეძლებულ და დიდარ ოჯახებს. მარტივი გასაკეთებელია ეს, თუ ვინმე სამის გაკეთება უნდა, ანუ ფული უნდა გადამისამართეს დიდარ ოჯახებიდან გაჭრილ ოჯახებზე, რაც შო სახელმწიფო იმად დაეხმარება ვისაც ჭირდება, რომ დიდებს და შეძლებულებს შეღავათი შეიძლება მიცეს სახელმწიფომ გადასახადების გაუქმებით, რომელთაც რაც მიცემს საშუალებას რომ მათ ქონდეთ უფრო მეტი შემოსავალი. ეს არის სწორი გზა. თუ ჩვენ გვინდა რომ ჯანდაცვის სისტემა ავაწყო, თუ ჩვენ გვინდა რომ შექმნათ ისეთი ჯანდაცვის სისტემა, რომელსაც ბუნებრივად იქნება შეგინ ჩადებული სტიმულები, რომ ხარისხი მუდმივად გაუმჯობესდეს და ფასები მუდმივად დაიწიოს. ეს არის ერთადერთი გზა, სხვა გზა არ არსებობს. თუ ჩვენ შევინარჩუნებთ ამ სისტემას, ოღონდ მე ამასაც პირობითად ვიზახე, ზუსტად ვიცი რომ ესე მომძდარჩენ ხელისუფლებაში ქართული ოცნება ასე შეერჩუნებას ვერ შეძლებენ, ვერავინ ვერ შეძლებს, იმიტომ რომ ფული არ ეხება. დაზგუნებული რომ წელს არის 2016 წელს საპარლამენტო არჩევნები და ნუ მე მგონია რომ ალბათობა საკმაოდ მაღალია რომ ამ პოლიტიკურ უნდა ძალაუფლება ვერ შეინარჩუნონ, იმიტომ რომ რასაც ხედავთ 4 წელს განმავლობაში, არის მე მიფიქრი ამაზე და ვერ ვიხსენებ სფეროს, სადაც რაღაც კარგი შედეგები აჩვენეს. არის რაღაცები რაც ხადია, რაც პოზიტიური ნაბიჯები იყო, ის რომ ასოცირების ხელშეკრულება გავაფორმეთ ევროკავშირთან, ის რომ თავისუფალი ვაჭრობა დაიწყეთ ევროკავშირთან, ის რომ დაიწყეთ საუბარი თუნდაც ჩინელთან თავისუფალ ვაჭრობაზე, არის
არის რაღაცეები, რაღაც პროცესები და დაწყებულიყო მიიყვანეს ბოლომდე, არის რაღაცეები და წამოიწეს, მაგრამ რომელიღაც კონკრეტული მართლა მაგათო თქვა თო განათლებაში გვაქვს რაღაცა წარმატებები, ან თუნდაც საფუძველი ჩაუყარე და ვიცით რომ სიტყვაზე 5 წელიწადში გვექნება კარგი განათლების სისტემა, ან ჯანდაცვაში, ან რომელიღე ნებისმიერ სფეროში, არსად ეგეთი რაღაცა არ მე არ ვიცი. აი თქვენი სამი კითხვა რომ დასმის საშუალებაც არ მოგეთათ პრეზიდენტისთვის. მოხერ ხეთ აი პირადად გასაუბრეთ. არა ჩვენ ვიცოდით რომ იქ არ გვექნება და მის საშუალებით ჩვენ ფრაქცია არ გვაქვს, ამიტომ წინასწარ დავსვით და ველოდებოდით რომ შეიძლება იქნება ამაზე პარტიზანი. არა პასუხა მე როგორ. არა ხო და კითხები იყო საკმაოდ მარტივი, პირველი ეხებოდა დაგებული გადასახადების შემცირების არ შემცირებას, რამაც ჩემი აზრით ეკონომიკაში სერიოზული პრობლემები გამოიწვია და მათ შორის დაარტყა ასევე ლარს. მეორე იყო მათ შორის ტექნიკური უნივერსიტეტი ქუთაისში. ეს ადამიანი იყო სამ პრეზიდენტი გახდა განათლების მინისტრი და მაშინ იძლეოდა ამ დაპირებას რომ ჩვენ ქუთაის გადავაქცევთ უნივერსიტეტო ქალაქათო. რამე არის სადმე ბაბის ქსმენიათ მე აქ ვარხომე ხშირად საუბრობ. მესამე იყო აგრარული უნივერსიტეტი, რომელსაც შეუჩერეს ავტორიზაცია, რაც ჩემი აზრით იყო სასახად პოლიტიკურად მოტივირებული პროცესი, იმიტომ რომ საქართველოში არის ძალიან ბევრი უნივერსიტეტი, რომელიც ვერანაირად ვერ მივა ახლოს ხარისხის თვალსაზრისით აგრარული უნივერსიტეტთან და შეუჩერეს და უბრალოდ მინდოდა რომ ამ ადამიანს აიღიარებინა რომ ეს იყო შეცდომა, ეს იყო შეცდომა, ეს იყო შეცდომა და ხა რო გამოდის დღეს პარლამენტში და მე ძალიან პატივს ვცემ ყველა ინსტიტუტს, მათ შორის პრეზიდენტის უწოდებს რაღაცა მოგვევლინა რაღაცა ერის მამის ლორში ბოლში და რაღაცა ზოგადი ფრაზებით გო ასწავლეს თუმე დემოკრატია უნდა ავაშენო და ეკონომიკა საფათ გავა. კი, ვიცი ეს ყველაფერი ამის სწავლება ამჭირდება. აი ეს კონკრეტული რაღაცები რომ ეღიარებინა, ჩემი ეს სწორი იქნება და კარგი იქნება და დასამახსოვრებელიც იქნება და ყველა მისი გამოსვლა ისე ჩაივლის ხოლმე რომ რაღაც კი კომენტარებს ვიძლებით, რაღაც მედიას აინტერესებს რაღაცა, მაგრამ არ ზე გარემახსოვრება არ არის არაფერი. ფიქრობ ბატონო გერო, მაგრამ ძალიან მე მინდა ერთ მნიშვნელოვან დეტალზე გავმოხდეთ ყურადღება. ტექნიკური უნივერსიტეტთან დაკავშირებთაც მე თქვენი მოსაზრება. არა ერთხელ დაკავშირებთ, არა ერთხელ გავამოჩქავ, ჩემი აზრზე კიდევ ერთხელ გამოთქვამ და ისაც ძალიან მტკივნეულ და აქტუალურია შენთვის, ჩემთვის და ამ ქალაქში მცხოვრები ადამიანებისთვის და არა მარტო ამ ქალაქში მცხოვრები ადამიანებისთვის. ეხლა გადავა დარწმუნებული რომ ზურაც და სხვებიც ისინი ვინც ალბათ ფიქრობენ აი ამ ქვეყნის და აი ამ სახელმწიფოს მომავალზე, ბუნებრივია მათთვის ინტერეს სფეროს მიღმა არ არის. კი ბატონო, რეპლიკა ქონდა, ეს გვარი და ამიტომ კითხეთ კიდე. არას ვერაფერი ამ 4 წლის განმავლობაში კონკრეტულ. კარგი ბატონო, თქვა და რა აქვს საპარლამენტო სტატუსი ამ ქალაქს და როგორც ბატონო ანდარებონიძემ აღნიშნა და ის გამოხატოთ ამ შემთხვევაში ქვეყნის მართველი პოლიტიკური გუნდისაც დამგუბელი არის თორმე ქუთაისის და საქართველოს მის საპარლამენტო სტატუსი, მაგრამ მაშინ რა არის, რა არის თქვა ის საპირწონე, რამაც ქალაქს უნდა მისცეს. დღეს თუ არ მაქვს, თუ არ მოწდები, იყო ესე თემაზე ლაბარაგი, რომ გუბასანიკიძეს ჰქონდა ეგეთი ისა, რომ იმისათვის რომ ეკონომიკა განვითარდეს, ქვეყანას უნდა ქონდეს ფუნქცია. გახსოვთ ეს ფრაზა? დღეს გამოსვლაში ჰქონდა გუბასანიკიძეს. ქუთაისის მაჟორი და ბატონი გუბაზე მე პარალელურად იმისათვის რომ ქალაქის განვითარდეს, ქალაქს უნდა ექნას ხო ფუნქცია? ქვეყნის სინამდვილეში ქალაქს უნდა ექნას ფუნქცია. თუ საპარლამენტო სტატუსი არა, რა არის მაშინ ქუთაისის ფუნქცია? მარტო ის სტელა რომელიც არის პირველ სკოლასთან, რომელიც ძალიან გვიამაყობა, ძალიან მიხოს, არ არის ამ ქალაქის მომავლისთვის და ეკონომიკური აღმავლობისთვის საკმარისი. მე იმ სტელას გულისხმობ, სადაც ძალიან სახელოვანი სახელები და გვარებია ჩამოწერილი. რა არის? იყო საუბარი საუნივერსიტეტო სტატუსზე და თქვენ ცით რომ ცივი არ მივიღეთ, იყო საინციატივო ჯგუფის რაღაც წელობა, რომელსაც ერთ-ერთი უმრავლესობის დეპუტატიც ხელმძღვანელობდა, რომ მაღალი ტექნოლოგიების უნივერსიტეტი განვითარებულ ქუთაში მიიღეს სიუარი. იყო საუბარი შემდეგ რაღაც ინდუსტრიის განვითარებაზე. ახლა სამშაბათო და არაქოქს საქმე ამაშია, საქმე. მე მინდა ძალიან ნიშანდობლივ მომენტზე გავამახვილო ყურადღება, რომ აი დღეს თოცაც ვახსენეთ დებატების და შეკითხების დასმის ის რა ქვია დეფიციტი, აი ამან გამახსენა. ну, იცი თქვენ რომ ბიუროს რეჟიმში მიმდინარეობდა ძალიან ცხარე კამათი იმის შესახებ, ყოფილიყო თუ არა დებატების რეჟიმი, ჩვენ ვიღებთ ცივი ვარი. შემდეგ დღეს გააკეთა განცხადება პრეზიდენტის ადმინისტრაციამ, თუ არა თუ არ ვცდები ბატონი კვერენჩხილაძე იყო აი განცხადების აი ამ განცხადების ავტორი, რომ პრეზიდენტი მზად იყო დებატებისთვის, მაგრამ ეს იყო უმრავლესობის გადაწყვეტილება, რომ დებატები არ ყოფილიყო. ამ ადამიანს მისი ნების და მისი გემოვნების მიხედვით მისი გამოსვლის ფორმატის შერჩევის საშუალებაც არ მისცეს. როგორ ფიქრობთ თქვენ უსუფაშო უნდა მიიღო გადაწყვეტილება ან ვოლსკიმ რომ დებატები არ ყოფილიყო? გადაწყვეტილება აბსოლუტურად სხვაგან იქნა. ალბათ ამ მიღებული და მეორე პარალელი მინდა გავავლო, თქვენ გახსოვთ ministrების განცხადებები, ვიდრე კვირიკაშვილი გააკეთა და განცხადებას რომ ისინი შეიძლება იყვნენ დაკავებული და ამიტომ არ აღმოჩნდნენ პრეზიდენტის ესე რა ქვია მოხსენებაზე და მას შემდეგ რაც კვირიკაშვილმა ეთქობა ნებართვის შემდეგ გააკეთა განცხადება და დაეცლებოდა აბსოლუტურად შეიცვალა დიამეტრალურად ერთად. მაშინ ნებართვა ივანიშვილისგან ამას გულისხმობთ თქვენ ახლა ერიკო დღეს ივანიშვილის და ქართულ ოცნებას ჰაერივით შეგება გარკვეული კონსტრუქციულობა ამას ახლობს ეფექტის გარკვეული კონსტრუქციულობა ეს არის საარჩევნო თემა რაღაც ესეთი როგორ გითხრათ იერსახის ფასადის შენარჩუნება რაც მათ იერსახის გადარჩენის საშუალებას მიცემს გარკვეული პერიოდის განმავლობაში სწორედ აი ამისკენ იყო მიმართული ეს ყველაფერი მაგრამ ეს ყველაფერი ფიქრობ სამწუხაროდ იყო
მეგვარად ყავდი, ყოველ შემთხვევაში შეიძლება მივწდებოდი ამას დრო განახებს, ამდენ კონსტრუქციული იქნება ერთმანეთთან ხელშეუ, თუმცა გოგი თოფაძის განცხადება საერთო კონტექსტში ნამდვილად იყო ამოგლეჯილი და ახლა რა ვიცი, თუ ეს მარტო მისი პერსონალური მოსაზრება იყო, მაშინ რაღაც გარკული პარტიული დისციპლინა ძალიან მოიკოჭლებს მართველ პოლიტიკურ გუნდში. რამდენად კონსტრუქციული იქნება ეს დღევანდელი რაღაც იერსახე, ამას დრო განახებს, რა ეფექტი და რა შედეგები მოყვება ამას ხალხისთვის, მაგრამ დღეს სამწუხაროდ შემიძლია ვთქვა, რომ ყველაფერი აი ამ შეხვედრის ფორმატიდან და კონსტრუქციულობიდან დაწყობილი, ხოლმე ერთი ადამიანის ნებასურულზეა დამოკიდებული და იგი არის მთავარი იმპულსის მიმცემი დღეს. პირველად თამაში მომინარე პოლიტიკური პროცესების სახით. ქვეყანა ქვეყნის არ მინდა, რომ ჩემი ქვეყნის დეპუტატი მსგავს განცხადებას აკეთებდეს ეთერდან, ჩემთვის იყო ძალიან მიუღებელი ბატონი გოგის ძალიან ბევრი განცხადება, თუმცა დღევანდელი მეთახმები იმ ჯგუფს, ვინც მისგან პირადად მისგან ითხოვს ბოდიშის მოხდას. ბატონო გია, საინტერესო თუ იყო რაიმე, რომელიმე მიმართულება დღეს პრეზიდენტის გზავნილების, იგივე სასიტყვე შერჩევით სამართალზე ისა უბრალოდ ზეგან. თუმცა ძალიან კვეთრად სასამართლო რეფორმაზე საუბრობს მარგალაშვილი და ძალიან კომპეტენტური იურისტი, რომ ახლა იმ სასამართლო რეფორმაზე, რომელსაც მას ჰქონდა საუბარი, ძალიან კომპეტენტური აზრი გითხრათ და მიუხედავად იმისა, ახლა მედლის ორი მხარე იყო, ძალიან ამაყად განაცხადა გიორგი მარგალაშვილმა, რომ თურმე ქავოტონი გვენეტაძე და უზენაეს სასამართლო, ეს არის სამართლიანი სასამართლოს ერთგვარი განსახიერება, რაც ნამდვილად მეპარება ეჭვი, ხა მოსამართლე მურთმელიძე, სწორედ ამ სასამართლო სისტემის ერთგვარი ნაწილია, რომლის სამარცხვინო გადაწყვეტილებაც, ხა რა ვიცი, ალბათ ნებისმიერ ჯანსაღად მოაზრონი ადამიანს უნდა ახსოვდეს ამ ქვეყნის მოქალაქეს და მეორე რიგში თქვა, რომ რაღაც გარკვეული სასამართლო რეფორმა არის საჭირო, იქ იყო რაღაც უმაღლესი იუსტიციის საბჭოს, ხო, იუსტიციის საბჭოს მოწყობის პრინციპზე საუბარი, მაგრამ არ ვიცი, მე ყოველ შემთხვევაში მისასალმებელია, თუ კი რაღაც გარკვეული ნაბიჯები იქნება გადადგმული. ასევე ძალიან დასამახსოვრებელი იყო ჩემთვის, როდესაც მან ქართულ-რუსული ურთიერთობა, ქართულ-ევროპული ურთიერთობების რანგში განეხილა, ეგეთ შედარება მოახდინა, ნუ ალგულისხმობდა ამაში, ნამდვილად ვერ გავიგე ყოველ შემთხვევაში ჩემთვის პირადად და ფიქრობ, რომ ბევრი ადამიანისთვის ჩემგვარად, ახლა ქართულ-რუსული და ქართულ-ევროპული ურთიერთობები ერთმანეთისგან აბსოლუტურად გამიჯვნილი თემებია. ამათ ერთმანეთთან იდენტიფიცირება არ ჩამოვიდა მარტივად. ქართულ-ევროპული ურთიერთობები. ა მე ვერ მივხვდი რა იგულისხმა რა. ხო, ერთმანეთს უნდა გამიხილოთო და უბრალოდ რა, ჩემთვის შინაარსისგან დაცლილია ეს წინადადება, ანუ რას გულისხმობდა? წარმოდგენა არ მაქვს. კარგია ის, რომ აი თქვენთვის თუ იყო რაიმე საინტერესო დღევანდელი გამოსვლიდან და ზოგადად იუსტიციის საბჭოს და პრეზიდენტ შორის, მოდი ვთქვათ, მოვერდოთ სიტყვა დაპირისპირებას, პროცესი რომელიც ამ წუთში არის, რა არის თქვენი აზრით? ეხლა რაც არის პროცესი გარედან, რაც ჩანს და მეში და ინფორმაცია ნამდვილად ამ არის სრული ქაოსი, ანუ რა ხდება მე უბრალოდ არ ვიცი, არის რაღაცა და სხვა სასამართლოს მოსამართლები გამოდიან და რაღაც უპირისპირდებიან მოსამართლეთა სხვა ჯგუფებს, შემდეგ ის ჯგუფები აკეთებენ რაღაც განცხადებებს და ბურიშ და აგინებენ ამ მოსამართლეს და შემდეგ აი სრული ქაოსი არის, ან მე არ ვიცი რა ხდება. უბრალოდ იმ ნაწესო დაუბრუნდე, საინტერესო რაც იყო, საინტერესო ნამდვილად იყო ის, რომ დღეს ცალსახად განაცხადა, რომ ჩვენ გაცილებით უფრო პროაქტიული საგარეო პოლიტიკა გვჭირდება და საქართველოს საკითხი აქტიურად უნდა იდგეს დღის წესრიგში ჩვენ დასავლელ პარტნიორებთანო. რაც არის პირდაპირ. თუნდაც საქმე. არა, ცხადე, მაგაზე წლების განმავლობაში საუბრობდი მეც და მათ შორის ნაციონალური მოძრაობაც ხადია და ეს იყო ერთ-ერთი მთავარი საკითხი, რომელიც ქართულოს მის პროგრამაში ეწერა ზუსტად ამისი საპირისპირო 180 გრადუსით, რომ საქართველოს პრობლემები აღარ უნდა იყოს დასავლეთსა და რუსეთ შორის დაპირისპირების დღის წესრიგში და თუ ნახავთ ჩვენ საგარეო პოლიტიკას, ჩვენი საგარეო პოლიტიკა აღარ არის ესეთი პროაქტიული, რომელიც ქონდა და ჩვენთვის ეს პრინციპულად მნიშვნელოვანია, ეს ინსტრუმენტი, რომ გამოვიყენოთ იმისათვის, რომ საბოლოო ჯამში მივახციოთ ჩვენი ტერიტორიების დეოკუპაციას, ხო? და ნუ ქართულოს ნებას ქონდა ამის საპირისპირო პოლიტიკა და დღეს პრეზიდენტმა გამოვიდა და თქვა, რომ თქვა იმის 180 გრადუს საპირისპირო, რაც მათ პროგრამაში ეწერათ. ეს საგულისხმო იყო, ცხადია, მაგრამ ეს კიდე ვიმეორებ, ეს არის რაღაცა ზოგადი განცხადება, რომელიც არსებითად არაფერს არ სწორს. სხვა ნუ საინტერესო იყო მათ შორის ის, რომ თქვა, რომ არსებულ საარჩევნო სისტემა არსებს პოლიტიკური კონსენსუსი ყველა ჯგუფებში, პრინციპში ეს სისტემა არის შესული გარდა ხელისუფლებაში მყოფი პოლიტიკური გუნდისა. ეგეც საინტერესო იყო, მაგრამ მანდაც რაღაცა კონკრეტიკა მაინც და მაინც არ იყო, უბრალოდ რაღაც არსებული რეალობა დააფიქსირა, რასაც ისედაც ყველა ხედავს და ყველა ხვდება. აი რა შეიძლება აღნიშნოს, ბატონო ზურაბ და ნოდარ ებანოიძემაც გადაცემის პრობლოგში ისაუბრა, რომ ასე უცებ არ მოხერხდებოდა პროპორციულ სისტემაზე გადასვლა. თქვენ როგორ ფიქრობთ ამ აი ამ კუთხით? იყო შესაძლებელი? პროპორციული სისტემა არ არის ერთადერთი ვერსია, რომელიც მაგიდაზე იყო. ხო, პროპორციული სისტემა იყო ერთი, რომელზეც რაღაცა პოლიტიკური ჯგუფები შეთანხმდნენ, იყო საუბარი იმაზე, რომ მაგათად არასამთავრობო ორგანიზაციებს ქონდათ სხვალკე სხვანაირი რეგიონული პროპორციული სიების სისტემა. არასამთავრობო ახალ პოლიტიკურ ცენტრს აქვს პარლამენტში დარეგისტრირებული ცალკე სხვა ვერსია. ყველა ეს ვერსია, მათ შორის ხარდა რაღაცა განსხვავებული. არის ყველა არის უკეთესი გაცემა.
აცილებით ვიდე დღეს არსებული სისტემა, რომელიც მათ შეინაშეს. ნებისმიერ შემთხვევაში რომელი მიმართულებითაც არ უნდა გადაიდეთ. ნაბიჯი, ხო შეიძლება აი ერთ ვერსია არ მოგწონდეს, მეორეც დათანხმდე, მეორე არ მოგწონდეს, მესამე არა, შეუძლებელია რომ ქვეყანაში რა ვერსიებიც წარმოიშვა, წამოვიდა სხვადასხვა პოლიტიკური ჯგუფებიდან, ან არასამთავრობო სექტორიდან, არც ერთი არ მოგწონდეთ, თუნდაც რომ მარტო შენ ხარჭყლე და შენ ტოვებ იმ სისტემას, რომელიც არ შეიძლება. ხო, თქვენი ვერსია გაცილებით უფრო პრობლემისა, აი რას გულისხმობთ? ჩვენი ვერსია არის განსხვავებული, ჩვენ არ ვსაუბრობთ იმაზე, რომ იმის გამო რომ ფიქრობთ, რომ საკონსტიტუციო ცვლილება უფრო შეუძლებელია, ჩვენი ვერსია გულისხმობს ისეთ ცვლილებებს, რომელიც არ გულისხმობს საკონსტიტუციო ცვლილებებს და გულისხმობს ხელახალ ცვლილებებს საარჩევნო კოდექსში. შესაბამისად, ჩვენ არ ვეხებით მაჟორიტარულ სისტემას, ვტოვებთ მაჟორიტარულ სისტემას, უბრალოდ ერთმანდატიანი სისტემიდან ცვლით მას მრავალმანდატიან სისტემად. უბრალოდ შემდეგ დათვლის ესეთი მექანიზმი გვაქვს შეთავაზებული, რომელიც მაგალითად 73 მაჟორიტარული მანდატიდან, რომელიც ახლა არსებობს, 1/3 პრაქტიკულად გარანტირებულად უტოვებს ოპოზიციურ ძალებს, თუ ოპოზიციური ძალები ქვეყანაში არსებობს. ეს არის გარანტირებული, თუმცა თუ ძლიერი ოპოზიციური ძალები არსებობს, ხო, არ აწყობთ, იმიტომ რომ მათ აწყობთ, რომ ამ სისტემით მიიღონ უფრო მეტი ადგილები, ვიდრე ექნება ხმები, რასაც მიიღებენ. და შემდეგ მაგიტომაც ინარჩუნებენ ამ სისტემას. და ნებისმიერი სხვა ვერსიით იქნება ეს პროპორციული, რეგიონულ პროპორციული თუ გიჩის მიერ შეთავაზებული ვერსია, ისინი მიიღებენ შედარებით უფრო ახლოს იმასთან, რაც რამდენ ხმასაც მიიღებენ, ანუ უფრო თანაზომიერი იქნება მათი ადგილების რაოდენობა პარლამენტში იმ ხმებთან, რამდენსაც ისინი მიიღებენ. და მათ ეს არ უნდათ, მათ უნდათ ამ სისტემის შენარჩუნება სწორედ იმისთვის, რომ მეტი ადგილები მიიღონ, ვიდრე ხმებს მიიღებენ. ეს არის და ეს ამა სხვა რაღაცა განსაკუთრებული რთული რაღაცა თეორია მის უკან არ დგას. ძალიან მარტივი, სიმშისტე და პრაგმატული გათვლა აქვს, რომ პარლამენტში მიიღონ უფრო მეტი ადგილები, ვიდრე მიიღებენ ხმებს. და ეს სისტემა ამაში მათ ხელს უწყობს. ამიტომაც არის რომ ბატონო გერომის არჩევნო სისტემა ხელოვნურად ხდება. რა თქმა უნდა, ხა ეს ფიქრობ, რომ აი როგორც იტყვენ, შეუიარაღებელი თვალითა ჩანს, თუ რა არის ამ შემთხვევაში ხელისუფლების ზრახვები. მე ვგულოთ თქვენს მიერ წარმოთქულა იმ ფრაზას გავაშინა არსებდი, რომ თურმე დღეს მზად არ არის ჩვენი საზოგადოება აი ამ ცვლილებისთვის, ნუ ხა რა ვიცი, კლიმატური პირობები იცვლება და შეგუება ჭირდება მას, თუ რა მივიღებდი თქვა ამ შემთხვევაში ამ არგუმენტს და ჩავთვლიდი, რომ მართლა ესე ფიქრობს მართველი გუნდი, თუ კი ეს არჩევნები რომ 2016 წელს უნდა ჩატარდეს იქნებოდა აღნიშნა ბატონო დარმა. ხო, ბატონო, გის თუ 2016 წელს არჩევნები ჩატარდებოდა იმ სისტემით, რომელიც აი ამ სისტემიდან რაღაც გარდამავალი სისტემით ჩატარდებოდა, უკვე 2020 წლიდან გვექნებოდა თქვათ აი ეს აბსოლუტურად განსხვავებული სისტემა, ან რეგიონალური პროპორციული სისტემისა, ან საერთოდ პროპორციული სისტემისა, ან იმ სისტემისა, რომელზედაც ამ შემთხვევაში ლაბარაკობდა ზურა, მაგრამ როგორც ხედავთ, ძალიან ნათელია, ძალიან მარტივია და ძალიან ცასახაა, თუ რა დამოკიდებულებაც არსებობს დღეს ამ საკითხისადმი. 2016 წელს ხელისუფლებას უნდა რა შეიძლება მეტი მანდატი მიიღოს პარლამენტში აი ამ არსებული კანონის გამოისვებით და 2020 წელს რაც მას პრაქტიკულად აღარ აქვს, იმედი ხა თუ 2016 წელს რაღაც მოხდება საოცარი გაძრება ქართული ცნება ისრო ბატონო ზურა არის რომ გაძრება ქართული არა არც ვიფიქრო რომ გაძრება მაგრამ ეს ამას ისინი ფიქრობენ და ეჭიდებიან აი სწორედ დამისკენ არის მიმართული და 2020 წელს აღარც ფიქრობს ეს ხალხი რომ საერთოდ ხელისუფლებაში დარჩება და უკვე 2020 წლისთვის თურმე ქართული საზოგადოება შეეგუება უკვე გაცილებით უფრო ადვილად ადაპტირებადი გახდებით ამ ახალ საარჩევნო კოდექსში და ყველაფერი კარგად იქნება, მაგრამ არგუმენტი რა არის 2016 წელსა და 2020 წელს აი ამ საარჩევნო კოდექსების განსხვავებისა, ამაზე რატომღაც უმრავლესობა დუმს. ანუ არგუმენტი რეალურად არ არსებობს და მათ შორის რაც თქვენს თავარი არგუმენტი რომ პარტიები არ არიან ინსტიტუციურად მზად, რომ ამაზე გადავიდეთ, ანუ გამოდის რომ ოპოზიციურ პარტიებზე წუხან თურმე რომ ანუ მაგალითად რაღაც არის. ჩვენ მზად არ ვიქნება თუ ახალი პოლიტიკური ცენტრი თუ ნებისმიერი სხვა პარტია, რომ თუმე ჩვენზე ზრუნავა რომ ჩვენ არა ვართ მზად და ვერ მოვერგებით ახალ სისტემას. ნუ ეხლა ეს ხო აბსურდი არის. ჩვენ არ აქვს ესე წუხილი, მე პირადად მზად ვარ რომ ნებისმიერ სისტემაში ვიბრძოლო, მაგრამ ცხადია, უკეთესი იქნებოდა რომ კონდეს როგორცაც ქვია თანაბარი სათამაშო პირობები ყველას და არ კონდეს უპირატესობა. მე ბატონი გეც ამბობს რა თანამდებობაში მზად არის. მე ფიქრობ რომ ყველა პარტია საფაშორის ერთ-ერთი უმთავრესი წინასაარჩევნო დაპირება კოალიციისა გახდა სწორედ საარჩევნო კოდექსის შველება და ესე როგორც არის საოცარია ხა ეს რიტორიკა როგორ შეიცვალა. ეს პარტიები რომლებიც დღეს არიან სახელმწიფო კოალიციაში წლების განმავლობაში ითხოვდნენ ამ სისტემის შეცვლას. სისტემის რომელსაც ახლა კბილებით იცავენ და იძახიან რომ ამ სისტემას თუ არ დავტოვეთ დაიქცევა ქვეყანა. კარგი, ბატონო ზურა, ახალი პოლიტიკური ცენტრი გირჩი. მე როგორც ვიცი საკმაოდ აქტიურად უკვე თქვენ ყოველ შემთხვევაში მე რამდენიც მაქვს ინფორმაცია რეგიონებშიც, იგივე თქვენი პოლიტიკური გეგმის პრეზენტაცია მოხდა რეგიონებშიც. აი გაცილებით ახლოს თუ ცდილობთ რეგიონ იმერეთის პრობლემები გაიცოთ, აი ამ კუთხით რა რეაქტივობები გაქვთ თქვენ? ჩვენ ხედავთ, რომ ზოგადად ხედავთ უკვე რეგიონების განვითარების. კი, ცხადია, ჩვენ რასაც ახლა ვაკეთებთ რეგიონულ ცენტრებში ვხსნით ოფისებს, ამის რესურსი გვაქვს, თუმცა რაღაც უახლეს მომავალში ვაპირებთ უკვე რაიონულ ცენტრებში დავიწყოთ ოფისების გახსნა. მათ შორის ცხადია, ვეძებთ ადამიანებს, რომლებიც ითანამშრომლობენ გიჩთან, მათ შორის ასეთ ტიპის სამუშაოებს იმერეთშიც ვატარებთ. დღეს გქონდა ქუთაის ოფისში შეხვედრა ასეთ ადამიანებთან. რა შეიძლება რაღაც ცალკეული რეგიონების განვითარების კონცეფციას, ჩვენი ხედვა არის ესეთი, რომ ჩვენ ვართ პატარა ქვეყანა,
ჩვენ ვართ პატარა ეკონომიკა, ამიტომ ჩვენ არ გვჭირდება პირობითად რაღაც კონკურენცია იმერეთსა და ქართლ შორის ან იმერეთსა და სამეგრელოს შორის. ჩვენ გვჭირდება კონკურენცია საქართველო უნდა იყოს უფრო მიმზიდველი ვიდრე სხვა ქვეყნები და არამხოლოდ ამ რეგიონში, არამედ ზოგადად დედამიწაზე. ანუ ჩვენი ხედვა არის ესეთი, რომ ჩვენ გვინდა საქართველო გადავაქციოთ ბიზნესისთვის და ინვესტიციებისთვის ყველაზე მიმზიდველ ადგილად დედამიწაზე. და ამის არის მარტივი ნაბიჯები გადასადგმელი და ჩვენ ვაკეთებთ მარტივი რაღაცებით ვამოწევთ ამას, აი მაგალითად ნებისმიერი პოტენციური ინვესტორი თუ ნებისმიერი პოლიტიკოსი ევროპელი ან ამერიკელი, რომელსაც აინტერესებს უბრალოდ რაღაც სად არის დედამიწაზე ყველაზე დაბალი საგადასახადი გარემო, Google-ში რომ დაგუგლავს, უნდა აგდებდეს ჯორჯიას, ჯორჯიას და ჯორჯიას ყველგან. ეს არის ძალიან მარტივად მიღწევადი რაღაცა, რაც არის საკარო. საქართველო უნდა გახდეს ერთგვარი ბრენდი, რომ ყველა მიცოდეს, რომ აქ არის ესეთი გარემო და დამთავრდა წეტი. ვერავინ ჩვენ ამაში ვერ უნდა გვჯობნიოთ. ჩვენ გვაქვს ბევრი სხვადასხვა ტიპის სტრუქტურული პრობლემები, რომელთა გამოსწორებასაც დაჭირდება წლები. ანუ ის, რომ მაგალითად ჩვენი ტერიტორიები არის ოკუპირებული და ინვესტორებისთვის არის რისკი აქ ფულის ჩადება, იმიტომ რომ კაცმა არის ის რუსეთი ხვალ სიზავს, ამას ერთ დღეში ვერ უშველით, ხო? ის, რომ თქვა ჩვენი ინფრასტრუქტურა არის ისე განვითარებული, როგორც თქვა სინგაპურის ინფრასტრუქტურა, ამას წლები დაჭირდება. ის, რომ ჩვენ ვართ პატარა ბაზარი, 3,700,000 მოქალაქე ცხოვრობს ამ ქვეყანაში და ჩვენ ორ დღეში და ორ წელიწადში ვერ გავხდებით 30 მილიონი, ხო? რომ დიდი ბაზარი იყოს და უფრო დავაინტერესო. რაღაცები ჭირდება დრო, მაგრამ აი რაღაცები რაც შეგვიძლია სწრაფად გავაკეთოთ. და ესეთი სწრაფად გაკეთება არის ის, რომ ჩვენ და იყოს ყველაზე კარგი საგადასახადო გარემო, ყველაზე მარტივი საგადასახადო გარემო, რომ ინვესტორებისთვის იყოს მომგებიანი აქ ფულის კეთება. საბოლოო ეს არის ერთადერთი გზა, რომ ამ ქვეყანაში სწრაფად დაიწყოს ბევრი სამუშაო ადგილების შექმნა. სხვა ფორმულა, უბრალოდ დედამიწაზე არ არსებობს. ვერც ერთი ეკონომისტი, მით უმეტეს საქართველოში ვერც ერთი პოლიტიკოსი ამას ვერ მოიგონებს, იმიტომ ესეთი ფორმულა უბრალოდ დედამიწაზე არ არსებობს. არსებობს განვითარებული ქვეყნების ბევრი მაგალითი, როგორც ევროპული, ისე აზიაში. მე-20 საუკუნის, როდესაც ამ ქვეყნებმა მოახერხეს დროის მოკლე პერიოდში სწრაფად გამდიდრება ქვეყნების და ჩვენ გვჭირდება ამ გამოცდილების პირდაპირ აღება და გადმოღება რაღაც ახალს და რაღაც. მე მინდა დროის მოკლე მონაკვეთში ძალიან ბევრ საკითხთან დაკავშირებით მოვისმინო თქვენი მოსაზრება და გასპრომი მინდა უცებად კითხოთ ორივე, საით თქვენ ახსენეთ რუსეთი და არასაიმედობა. ბატონო დარმა აღნიშნა, რომ როცა მოისმინა რაღაც დეტალური ინფორმაციები მიიღო, მას ერთგვარად მოეხსნა ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი. თქვენ როგორ ფიქრობთ, არის გასპრომის საიმედო და რუსეთი ამ ხრივ? იყო რაღაცა კითხვის ნიშანი, რომელიც მე მომეხსნა, მაგრამ არის კითხვის ნიშანი, რომელზეც პასუხი არ მიმიღე. აი რა. მაგალითად, მე არ მაქვს კითხვის ნიშანი იმასთან დაკავშირებით, რომ ცალსახად ველაპარაკებით გასპრომს იმაზე, რომ მაგალითად ტრანზიტის პირობები შეიძლება შეიცვალოს ერთი და ცალსახად დადასტურდა, რომ ჩვენ შეიძლება გაცილებით მეტი მოცულობის ბუნებრივი აირის შეწყვეტა გასპრომისგან, ვიდრე აქამდე ყიდულობდით. ჩვენ თუ ნახავთ, რამდენ ბუნებრივი აირის ყიდულობდით დაწყებული 2006 წლის იანვრიდან, როდესაც გასპრომმა შეგვიწყდა გაზის მომარაგება, ყოველწლიურად ჩვენ ვაკლებდით და სულ უფრო მეც ყიდულობდით აზერბაიჯანიდან, რომ დამოკიდებულება შეგვემცირებინა და დასული იყავი დაახლოებით 30 მილიონ კუბურ მეტრზე, რაც არაფერი არ არის. საერთო მომარაგება ში არაფერი არის, ვერანერი ბერკეტი გასპრომისთვის ეს ვერ იქნება. ეხლა უცებ 30 მილიონი კუბიდან ავდივართ 400-450 მილიონ კუბზე. რაც არის სერიოზული ნახტომი. ანუ გაცილებით მეტად ხდება. ეს არის კატასტროფა, რომ შემიწყოს გასპრომ ვერ დაგვანგრევს, მაგრამ სერიოზული ზიანის მოყენების ბერკეტი უკვე გასპრომს უარდება ხელში. ანუ ეს არის რაღაც ფაქტები, რომელიც დადასტურდა. ასე რომ დადასტურდა სოკარის წარმოადგენელი ხიდან არის ის, რომ ამ რეალობაში ამ ორი მილსადენის გამოყენებით იქნება შაჰდენიზი ერთი და ეგრეთ წოდებული ყაზახი. აზერბაიჯანს ბუნებრივი აირის მოცულობის პრობლემა არ აქვს, მაგრამ აქვს ტექნიკურად მოწოდების პრობლემა. და მათ შორის ამაზე ისაუბრა ენერგეტიკის მინისტრმაც, რომ აქ არის ორი გამოსავალი. ან სოკარმა უნდა გააკეთოს ინვესტიცია და დააყენოს ეგრეთ წოდებული კომპრესორები, რომ ამ ბუნებრივი აირმა წნევი ჩაახწიოს ბათუმამდე, მარტივად რო აღხსნათ რაზე არის საუბარი. ან საქართველოში უნდა აშენდეს გასაცავი, სადაც ჩვენ ზაფხულში მივიღებთ მეტ ბუნებრივ აირს, რომელსაც დავასაწყობებთ ესე ვთქვა და შემდეგ ზამთარში გამოვიყენებთ, როდესაც მოთხოვნა გაცილებით მაღალი გვაქვს. ჩემი მთავარი კითხვა არის ორ ამესთან, რომელზეც მე პასუხი არ მიღე. ერთი, როდესაც ენერგეტიკის მინისტრი კალაძე იძახეს, რომ ჩვენ გვაქვს 2012 წლიდან წელთან შედარებით ზრდა 38%. მე მაინტერესებს კონკრეტული ციფრები, სად გაიზარდა ამ ხელაზე მოთხოვნები, რომ ჩვენთვის არის ძალიან საერთო ციფრი. 2012 წლის შემდეგ ჩვენი ეკონომიკა არისდება ეგრეთ სწრაფად, რომ მოთხოვნა ესე სწრაფად გაზრდილიყო. ანუ მე არ ვიცი რა დიდი ქარხნები აშენდა, ან რა ეგეთი გაზიფიცირება მოახდინეს, იმიტომ სადაც დავდივარ რეგიონებში, ყველგან მილები სადაც მიყვანილი იყო წინა ხელისუფლების დროს, იქ არის გაჩერებული, არ სადაც შეიძლება გაკეთებულა, ხო? ახ სად გაიზარდა ეს მოთხოვნა, ხო? ანუ პირველი კითხვა მაქვს მაგაზე. რამდენად რეალისტურია, რომ 38% გაიზარდა და ხო არ არის იქ რაღაცა კორუფციას ხო არა კადგი. მეორე კითხვა არის იმასე დაკავშირებით, რომ აქამდე რატო არ მოახერხა ენერგეტიკის სამინისტრო, მაგრამ 2013 წელს დაიწყო სოკარს ამ კომპრესორების დაყენება, ან 2013 წელს ან 14 წელს დაგვეწყო ჩვენ ამ გასაცავების შენებობა. რატომ მივედით ამ დგომარებამდე, როცა ჩვენ გასპრომისგან გვჭირდება ესეთი დიდი მოცულობის ბუნებრივი აირის ყიდვა და კალაძე იძახეს, რომ ეხა დაიწყებთ ამაზე მუშაობასო, უბრალოდ წელს არ მოესწრებაო, მაგრამ მომავალ წელს იმის შემდეგ წელს ოდესღაც მოესწრებაო და აქამდე სად იყო ენერგეტიკის სამინისტრო?
მითუმეტეს თუ ხედავდა რომ მოთხოვნა ესეთი სტაპიტებით იზრდებოდა ხო, ანუ გაეთვალათ ხო ჩვენ დაგჭირდება. ეს არის კითხვა, რომელიც მე მაქვს, რომელიც რომელსაც ვსვავ ყველა ეთერში, რომელიც პასუხი არ მიგია. მიგაჩნიათ თქვენ იგივე გასპრომ რუსეთი? არა, არანაირად არ არის სანდო. გასპრომი როგორ შეიძლება სანდო იყოს? გასპრომი არის ჩვეულებრივი პოლიტიკური ინსტრუმენტი კრემლის ხელში. გასპრომი რუსეთმა გამოიყენა საქართველოს წინააღმდეგ 2006 წელს ყველაზე ცივ ზამთარში, რომელიც ხდება ბოლო წელს. გასპრომი სადა რო გავეყინეთ და გარდა ამისა გასპრომი როგორც ინსტრუმენტი გამოიყენა არაერთი ქვეყნის წინააღმდეგ, მათ შორის როგორც ვთქვათ მოლდოვა იქნება და უკრაინა, ანუ დაახლოებით ჩვენი ტიპის ქვეყნები, ასევე განვითარებული ქვეყნების წინააღმდეგაც ევროპული წინააღმდეგ იყენებს და ყველამ იცის ეს, რომ ეს არის ჩვეულებრივი პოლიტიკური ინსტრუმენტი. ანუ ცხადია სანდო არ არის, ამიტომ არის პრობლემა. კიდევ ერთი 400 მილიონი კუბის ყიდვა გასპრომისგან ჩვენ არ დაგვანგრევს. ანუ რომ შეგვიწყვიტოს, კი, რაღაც საწარმოებს მოერთო, მაგრამ ეკონომიკას ვერ ჩამოგუშვით და ვერ გაკვირვოს. კატასტროფა არ იქნება, მაგრამ სერიოზული ზიანის მოუყენება შეუძლია. სერიოზული ნახტომია 30 მილიონიდან 400 მილიონამდე. რატომ მივედით აქამდე? ეს არის ჩემი თავი კითხვა, რატომ ვერ გათვალა ეს ენერგეტიკის სამინისტრო და რატომ არ დაიწყო ამაზე წინასწარ მუშაობა და ან გასაცავების შენობა რატომ არ დაიწყეთ? ან სოკარ სატო არ უთხარით რომ ინვესტიცია გაეკეთებინა, როცა სოკარი დღეს მაგალითად აცხადებს ზაობას, რომ მოველაპარაკეო British Petroleum-ს, რომელიც არის ოპერატორი ამ კიპასუხოთ ბატონოს ბაქოჯეიხანის და იქიდან მიიღებ დამატებით. არა, არნო ის უბრალოდ სემს პასუხებს იმ კითხვებზე, რომელიც მითვის არის კომფორტული, რომ გაცეს პასუხი. ენერგეტიკის მინისტრსაო. ენერგეტიკის მინისტრსაო, მათ შორის მან საჯაროდ თქვა ერთ-ერთი ტელეკომპანიის ეთერში, ის მოვიდოდა პარლამენტში და ყველა ის გაცემდა პასუხს, მას მერე ყველა ეთერში სვამ ამ ორ კითხვას, ერთს რატო გაიზარდა ესე მექონოდა და მე. რატო მომენტში არ მომიდა ამ საკითხი? არა, ხო მე თქვა როცა მე მომიდა, მაშინ მოვალოდა. ნუ ეგ ნიშნავს რომ არ არის. საკმაოდ აქტიური კამპანია სოციალურ ქსელში, არა გასპრომ, საკმაოდ აქტიურად ხარ თქვენ ჩართული. აი რატომ არა გასპრომს თქვენ რატომ აფიქსირებთ ასე? რა ვფიქრობ რომ ზურამ ძალიან დეტალურად და ყოველის მოცულა თქვა იმ ეკონომიკურ თუ სხვა ფაქტორებთან დაკავშირებით, რომელიც კითხვის ინჟინერის თვალსაზრისით არის შექმნილი ამ გასპრომის თელს ამ ქაოსთან მართებაში, მე ვგულდ ერთად რაღაცას დავუმატებ, რომ ყველა ესეთი ცივილური და თავმოყარეობის და რაღაცი დამოუკიდებლობის მოსულნე ქვეყანა ცდილობს, რომ ნაკლებად იყოს დამოუკიდებელი რუსულ გაზზე. ამის ბევრი მაგალითი, ბევრი პრეცედენტი არსებობს და ჩვენ ეხლა ვზრდით ჩვენი დამოუკიდებლობის ხარისხს რუსულ გაზთან მართებაში, რა ძალიან ესეთი ანაქრონისტული მოვლენაა დროში და სივრცეში. აქცენტი ამბავა, ეხლა 2006 წელი ყველა ძალიან კარგად გვახსოვს, ჩინა თაობასაც, ამ თაობასაც და რავიც ახლა ესეთი მოკლე მეხსიერების ადამიანები არ მგონია ცხოვრობდნენ ამ ქვეყანაში და მესამე რაც მინდა ვთქვა, მახსენდება ორი მეორე მაგალითია, ერთი მაგალითი როდესაც ეროვნული ბანკის ესეთი მონეტარული პოლიტიკის მარეგულირებელი სამსახური გამოქონდა ეროვნული ბანკიდან, მახსოვს ყველა ჩვენი პარტნიორი, საიმედო პარტნიორი, ესეთი საერთაშორისო ორგანიზაცია გვაფრთხილებდა და გვეუბნებოდა რომ ეს არ გააკეთოთ და იგივე მაგალითი არის გასპრომთან დაკავშირებით, ჩვენი ყველა დასავლეთელი პარტნიორი პარტნიორები, რომელთა კეთილსინდისიერებაშიც და კეთილგანწყობაშიც არ ამგონია რომ ეჭვი უნდა შევიტანოთ, გვეუბნება რომ ამის გაკეთება ნამდვილად არ არის და საქართველოს ეკონომიკისთვის და ენერგომომარაგებისთვის იქნება დამკვირვებელი. ჩემი მხრივ თავმოყრები ერთ მნიშვნელოვან ფაქტს, რამოდენიმე თქვენთა ბატონოკე უნდა მოასწროთ. დაასრულეთ, დაასრულეთ. არაფერი, რამოდენიმე დღის უკან წარწერისათვის არა გასპრომს, ქუთაის საქალაქო ორგანიზაციას, ქუთაის თვითმართველობიდან მე ცალკე ისეთი შეხვედრაც ჰქონდა, მასმედიასთან ბრიფინგი ჰქონდა ამ თემაზე დაკავშირებით, მოვიდა 1000 ლარიანი ჯარება, რაც რამოდენიმე თვის უკან იგივე ფასადის მართლაც საოცარ მდგომარეობაში მიყვანისათვის და კარების ჩამონგრევისათვის 50 ლარიანი ჯარიმა ამოუწერეს, ნუ ერთ-ერთ მოქალაქეს. უბრალოდ ეს არის გარდა იმისა, რომ შერჩევითი სამართალი ძალიან ტიპიური ფორმა, ფიქრობ, რომ გასპრომთან დაკავშირებული ნებისმიერი ნეგატიური დამოკიდებულება დღეს ხელისუფლებისთვის არის ის წითელი ხაზი, რომელიც იქეთაც იწყება, რა ვიცი, კანონის სრული სიმკაცით გარკვეული რეაგირება და მე ვფიქრობ, რომ რაღაც გარკვეულ ან პირად ეკონომიკურ ან პირად პოლიტიკურ რაღაც როგორ გითხარ პრეფერენციებთან არის დაკავშირებული. აი დღეს კიდე ჩემთვის პრინციპში ყველა თემა, მაგრამ მედიას თემა განსაკუთრებით გამოვყავა, ესე ადგილობრივი თვითმართველობის შესახებაც ისაუბრა პრეზიდენტმა. მე ვფიქრობ თქვენსაც იქნებოდა საინტერესო. უნდა გადაეცეს რეალურად ძალაუფლება ადგილობრივ თვითმართველობებს, მითუმეტეს როცა 2017 უკვე ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნების წლები. ამ მიმართულებით ეთანხმებით პრეზიდენტს თქვენ? აი პირადად ეს არის აქსიომა, ნებისმიერი თვითმართველობის, რეალური თვითმართველობის თავარი პრინციპი ეს არის. მისთვის თუნდაც ეს მესა. ნახა, ამ შემთხვევაში გავიმეორებთ იგივეს, რაც მთელი ამ საუბრის განმავლობაში ვამბობთ ხანმე და ხანძურა. დღევანდელი პრეზიდენტის გამოსვლა იყო ძალიან ზოგადი. მან თავარ თემებზე და რაღაც აქცენტებთან დაკავშირებით გააკეთა სწორი აქცენტი, მაგრამ კონკრეტიკით არ უსაუბრია როგორც ქვეყნის მართვას, როგორც
ხელისუფალს არ გაუკეთებია კონკრეტული მინიშნება თუ რა უნდა იყოს. მე ვიტყვი ერთ რაღაცას, რომ ის რომ რეალური ბერკეტები უნდა გადაეცეს თვითმმართველობას, ეს კოალიცია ქართული ოცნების წინას არჩევნო პროგრამაში იყო 2012 წელს. თქვენ გახსოვთ მაშინ, როდესაც ჩვენ ვიღებით თვითმმართველობის კოდექს, რომელთან დაკავშირებითაც იყო ბევრი მეთქვა, თქო მაშინ ჩვენი პოლიტიკური გუნდის წინადადება იყო, რომ მოდით აი რეალურად ან საშემოსავლო ან მოგების გადასახადი და რაღაც ნაწილი დაუტოვოთ თვითმმართველობას, რომ მას რეალურად ჰქონდეს საკუთარი ფისკალური და ეკონომიკური პოლიტიკის განსაზღვრის საშუალება, მაგრამ ეს მართლა გუნდმა არ გააკეთა და ხა დღეს თვითმმართველობა არის ცენტრალურ ხელისუფლებაზე მიმული სხვადასხვა ესეთი ფისკალური და ეკონომიკური ბერკეტებით, იმიტომ რომ ის დამოკიდებული არის ცენტრალურ ბიუჯეტიდან წამოსულ დოტაციაზე და ფინანსთა მინისტრის ან პრემიერ-მინისტრის გადასაწყვეტია თუ რას მიცემს ქუთაისს, რას მიცემს ბათუმს და რას მიცემს სხვა ქალაქებს. რაიმე უნივერსალური ფორმულა არ არსებობს, ტყუილი არავინ გითხრათ, არსებობს ფორმალური ფორმულა, მაგრამ ამას არავინ იცავს და ვიდრე გვექნება ეს სიტუაცია, მანამ არ გვექნება ჩვენ რეალური თვითმმართველობა და რეალურად გვექნება რაღაც სატელიტი წარმონაქმნები რეგიონებში და ქალაქებში აქ ადგილს. ძალიან დიდი მადლობა გიორგი თევდორაძე, ზურა ჯაფარიძე გახლართ გადაცემის მეორე ბლოკის სტუმრები და ინტერაქტივი შედეგები გადაცემის მეორე ბლოკის ბოლოს. 57% მაყურებლის ვინც ახლა გვეყურებს თulis რომ ყარდება ქვეყანაში პოლიტიკური წესრიგი, 53% თulis რომ არა შეიძლება ინტერაქტივება დონე გეატყობა. წარმატებას უსურვებ 57% და უსურვებ რომ ეს მოლოდინი მათ გამართლებოდეთ, მაგრამ ნახოთ. ძალიან მნიშვნელოვანი ეგრე მოხდეს და მათ შორის ეკონომიკური წინსვლისას მნიშვნელოვანი რომ სტაბილურობა იყოს პოლიტიკურ თვალსაზრისით, მაგრამ ჯერჯერობით ამის ნიშნები არ ჩანს. კარგით, მადლობთ კიდევ ერთხელ. ჩვენ რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ უკვე მესამე ბლოკით ჩავხვდებით. ჩვენ ისე პირდაპირ ეთერში დავბრუნდით და გადაცემის მესამე ბლოკის სტუმარი პოლიტოლოგი ბაჩუკი ფერაძე, მადლობთ ბატონო ბაჩუკი სტუდიაში მოგზენებისთვის. ინტერაქტივის კითხვა და შედეგები ამ დროისთვის მაყურებლის უცნობია. მეორე ბლოკის დასრულების შემდეგ მაყურებლის 57% ვინც ახლა გვიყურებს თulis რომ ქვეყანაში პოლიტიკური წესრიგი მყარდება, 53% თulis რომ არა. ბატონ ბაჩუკი, თქვენ როგორ ფიქრობთ ინტერაქტივის კითხვით რომ დაიწყო თქვენთან საუბარი? უმრავლესობის დავით ბერძენიშვილის ცნობილი ფრაზა და ზოგადად შემდეგ თემა უმრავლესობამ ასე რომ ვთქვა, აიტაცა პოლიტიკური წესრიგი უწოდეს დღეს პრემიერ-მინისტრისა და მინისტრთა კაბინეტის თითქმის სრული შემადგენლობით დასწრებას პრეზიდენტის მოსასმენად პარლამენტში. მოგესალმებით პირველ რიგში, მადლობთ მოწვევისათვის. რა შეიძლება ამასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა მისასალმებელია ფაქტი იმისა, რომ დღეს ბატონო პრეზიდენტის ანგარიშო მოხსენებას დაესწრო მთელი პოლიტიკური ელიტა და მე პოლიტიკურ ელიტაში მივიჩნევ ამ ეტაპზე პრემიერ-მინისტრს და მინისტრებს, რომლებიც რატოღაც პირველ ეტაპზე მოუცდილები იყო და შემდეგ რატოღაც მოცდილები გახდნენ და უცებ მოვიდნენ და დაესწრენ. რა თქმა უნდა, ეს მისასალმებელია, მაგრამ ამ ქვეყნის უბედურება ის არის, რომ ჩვენ ესეც გვიხარია და ამაზედაც კი მისაბთო, რომ ამისათვის რაღაც პოლიტიკური ახალი პოლიტიკური წესრიგი არ უნდა არსებობდეს, ეს უნდა იყოს ჩვეულებრივი ტრადიცია და ეს უნდა მომხდარიყო გასულ წელსაც, იმის წინაწელსაც, იმიტომ რომ ეს არის ელემენტარულად პოლიტიკური ცხოვრების წესი. თუ ჩვენ გვინდა ქვეყანაში იყოს ნორმალური ცხოვრების წესი პოლიტიკური და რა თქმა უნდა არა მარტო იმიჯი ქვეყნის, და მე მივიჩნევ რომ პირველ რიგში აუცილებელია ქვეყნის ხელისუფალ და რა ამას მნიშვნელობა, ეს აღმასრულებელი იქნება, საკანონმდებლო იქნება ხელისუფლება, რომ მას უნდა ქონდეს იმიჯი და ავტორიტეტი პირველ რიგში საკუთარი მოსახლეობაში, საკუთარ მოსახლეობაში და საკუთარ ქვეყანაში და შემდეგ უკვე უნდა ზუნოთ იმიჯისათვის და ავტორიტეტისათვის ქვეყნის ფარგლებს გარეთ. უხედავად აი ასეთი თქვა შეიძლება შედარებით კრიტიკული ტონისა, მე მაინც მიმაჩნია რომ ეს არის კარგი ფაქტი, ეს არის მისაღები, რა თქმა უნდა გამაღიზიანებელი იყო, იმიტომ რომ აქ ჩემი აზრით პიროვნებებზე არ არის საუბარი, არ უნდა ყოფილიყო საუბარი და პიროვნებებს შორის დაპირისპირებაზე და რამ გამოიწვია ეს დაპირისპირება, ხომ მე ამას აღარ ჩავღობავდები, ეს ისედაც ცნობილი ფაქტი არის და ამის გამეორება მე აღარ მიმაჩნია მიზონში წელულად და ზედმეტადაც მიმაჩნია, უბრალოდ აქ არის ინსტიტუციებს შორის ურთიერთობაზე, რომელიც ყველა ქვეყანაში და თუ ჩვენ გვინდა რომ ქვეყანა იყოს ნორმალურად და ნორმალური განვითარების გზაზე, უნდა იყოს მისაღები, უნდა იყოს ისეთი, როგორც ეს კონსტიტუციისა გაწირული და როგორც ელემენტარული პოლიტიკურ ცხოვრებას შეეფერება. ამაზე რაღაც დიდი ყურადღების გამახველება მეტყველებს იმაზე, კიდევ ერთხელ მეტყველებს იმაზე, რომ ქვეყანაში ყველაფერი წესრიგში არ არის. და თუ ის დაიწყება ის პროცესი, რასაც ბატონმა დავითმა პოლიტიკური წესრიგი უწოდა, ამაზე უკეთესი არაფერი არ იქნება, იმიტომ რომ ეს წაადგება პირველ რიგში ქვეყანას, ეს წაადგება პირველ რიგში ქვეყნის მოსახლეობას. და არა მარტო ეკონომიკური
ეკონომიკური კურსი ეს არის თემი პოლიტიკური კურსი რა თქმა უნდა პოლიტიკური სოციალური ეკონომიკური პირველ რიგში წარადგება ქვეყანას და მე რო ვისაუბრებ ჩვენ ქვეყნის იმიჯზე ავტორიტეტზე ქვეყნის ფარგლებს გარეთ იმიტომ რომ თუ ქვეყნის ხელისუფალთა მისე ვიმეორებ არა აქ აქ მნიშვნელობა ეს აღმასრულება იქნება საკანონმდებლო საპრეზიდენტო პრემიერ მინისტრის თუ საკანონმდებლო ხელისუფლების ავტორიტეტი თუ ის არ იქნება ქვეყანაში და ქვეყნის მოსახლეობაში მაღალი დონის და თუ ის მას არ ექნება ავტორიტეტი მერწმუნეთ რომ მას არც ქვეყნის ფარგლებს გარეთ არც პრესტიჟულ და გავლენიან ავტორიტეტულ საზოგადოებებში და ინსტიტუციებში და საერთაშორისო ორგანიზაციებში თუ სხვადასხვა საერთაშორისო პოლიტიკურ ტრიბუნებში არ ექნება თავისი ავტორიტეტი და თავისი პრესტიჟი. აი ბატონ ბაჩიკე, ევროპის წლად გამოაცხადა 2016 პრეზიდენტმა, დღეს ყოველ შემთხვევაში პარლამენტში ეს გაცხადება გააკეთა. ჩვენი წინაბლოკის სტუმრებმა ცოტა არასერიოზულად შეხედეს ამ საკითხს. აი თქვენ როგორ ფიქრობთ, რას ნიშნავს ეს გზავნილი და რამდენად არის რეალურად შესაძლებელი რომ ძალიან წარმატებული იყოს ამ კუთხით 2016? მე თვითონ მინდა შემიძლია ამასთან დაკავშირებით თქვა, რომ არ არის ჩემი აზრით აუცილებელი ამ წლების ასე გამოცხადება, იმიტომ რომ ჩვენ 2015 წელიწადზე ევროპის წელი უნდა ყოფილიყო, 2014 წელიწადზე ევროპის წელი უნდა ყოფილიყო. 2017 წელს ევროპის წელი უნდა იყოს, იმიტომ რომ თუ ჩვენ გვინდა ნორმალური განვითარების გზა, ჩვენი ნორმალური განვითარების გზა არის ევროინტეგრაციულ სტრუქტურებში, ევროატლანტიკურ სტრუქტურებში გაერთიანება, ჩვენი გზა არის მონდიალიზმის გზა, ჩვენი გზა არის დაახლოება იმ სტრუქტურებთან, რომელიც სტრუქტურაც, რომლების არიან გარანტი ქვეყნების სტაბილურობისა, ეკონომიკური აღმავლობისა და ეს თავის და თავად უნდა იგულისხმებოდეს საქართველოს საგარეო პოლიტიკურ კურსში, რომ ჩვენ უნდა ვქონდეს გეზი და ორიენტაცია აღებული იმ სტრუქტურებისადმი, რომლის სადაც ასოცირების ხელშეკრულებას ჩვენ ასეთი ზარზმებით მივასალმებთ, სადაც ჩვენ გავართ პარმა ზღურზე, ნატოში შესვლაზე, ნატო გათიერებით ვერ შევდივართ სამწუხაროდ, მაგრამ აი ხეთრა ელოდებით და რამდენად სწორია ეს საგარეო გეზი, რა თქმა უნდა მე შემიძლია ვთქვა რომ ეს არის სწორი გეზი, ეს არის მართალი გეზი, მაგრამ ის რომ ჩვენ ახლა მოვახდეთ ძალიან სწრაფ ინტეგრაციას ნატო სტრუქტურებში, რა თქმა უნდა ამის ილუზია მე არა მაქვს, გამომდინარე თვითონ ნატო სტრუქტურიდან, გამომდინარე იმ წესდებიდან და იმ პროგრამიდან რომელიც ნატოს აქვს, რა თქმა უნდა ეს არის ძალიან რთული გზა და აქ ახლა მარტო ის რომ ჩვენ ჯარები გავაგზავნოთ ავღანეთში ან ცენტრალური აფრიკის ქვეყნებში, მალიში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა ხო საერთაშორისო მისიაში, კონფერენციის მისიაში ბოსნია, რა თქმა უნდა ეს არის, მაგრამ მარტო აი ეს სა იმისაკენ რომ ჩვენ ნატოში გავეწევიანდეთ და გავერთიანდეთ, რა თქმა უნდა არ იქნება აი ეს გზა ერთადერთი, იმიტომ რომ აქ არის უამრავი პირობა შესაძლებელი და პირველი და უმთავრესი პირობა ის არის რომ ქვეყანაში უნდა ჩამოყალიბდეს ძლავრი სამოქალაქო საზოგადოება, სამწუხაროდ ქვეყანაში სამოქალაქო საზოგადოების სისუსტე შეიმჩნევა და ქვეყანა უნდა განვითარდეს ეკონომიკურად, რომლის თქვათ ჯერჯერობით ჩადასახშედაც მე ძალიან მიჭირს თქმა რომ ქვეყანა ეკონომიკური თვალსაზრისით ძალიან სწრაფი ტემპებით ვითარდება. შეიძლება არის წარმატებები რაღაც მიმართულებით, მაგრამ არა ისეთი გამოჩინებული და არა ისეთი თქვათ აშკარა როგორც ეს საქართველოს მოსახლეობას და რიგით ქართულ ადამიანს სურს. სამოქალაქო საზოგადოების ისუზე თქვენ მე მახსოვს წინა გადაცემაში ისაუბრეთ ამასთან დაკავშირებით და ძალიან ბევრი არასამთავრობო ორგანიზაციის ბევრი წარმომადგენელი იგივე აზრზეა. ბატონ ბაჩიკე, აი რატოა გამოწვეული, რითი არის რატოა და რითია გამოწვეული ეს ისუზე სამოქალაქო საზოგადოების ისუზის მთავარი მაჩვენებელი ინდიკატორი, სად არის სამოქალაქო საზოგადოება ძლიერი? სამოქალაქო საზოგადოება არის ძლიერი, სადაც არის შედარებით მაღალი პოლიტიკური კულტურა. სამწუხაროდ საქართველოში პოლიტიკური კულტურის დონე ჯერჯერობით კლავ დაბალი არის და ისევე მე გავმეორდები რაც და რაც წინა გამოსვლელებმაც, პირველმა გამოსვლელმაც, შემდგომმა გამოსვლელმაც თქვა არის ის რომ ჩვენ აი გვიხარი ასეთი პატარა რაღაცა რომ მისვლა პრეზიდენტის, ეს უნდა იყოს ჩვეულებრივი, როდესაც ჩვენ ხედავთ რომ ქვეყანაში პოლიტიკური სიტუაცია, ეს ეგრეთ წოდებული პოლიტიკური წესრიგი არის ძლიერი და არ არის ეს რაღაც 1-2 მაგალითი, ხომ? როდესაც იქნება ეს პოლიტიკური წესრიგი ძლიერი, რა თქმა უნდა, სამოქალაქო საზოგადოებაც გაძლიერდება. აი, საზოგადოებაც ალბათ გაცლებთ უფრო აქტიურად უნდა იყოს იგივე პროცესში. რა თქმა უნდა, უფრო აქტიურად უნდა იყოს და ქვეყანაში და სამოქალაქო საზოგადოება რა მოსახლეობა ვერ იქნება აი ამ პროცესებში ისე აქტიურად ჩართული, რამე თუ მოსახლეობის და საერთოდ ეს აღიარებული და აპრობირებული ცნება არის და საერთოდ ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი არის, ოდესაც ქვეყანაში არის მძლავრი ეკონომიკური კრიზისი, ქვეყნის
ქვეყნის მოსახლეობა არის ნიჰილისტური. კი, ქვეყნის მოსახლეობა რაღაც პოლიტიკური პროცესების მიმართ არის რაღაც საზოგადოებრივი აქტივობის ხრივ არის ნიჰილისტურად განწყობილი, რომ მას აი პრობლემა აქვს, რომელიც გამოიწვია, ეს არის ძალიან ელემენტარული, როგორც ელემენტარული ადამიანი ელემენტარულად ფიქრობს, რომ ხვალ რაღაც საბალი უნდა იყოს და არა აქ იმის თანხა, რომ ეს საბალი, რომ ძალიან ძვირი ხის, რაღაც უნდა ოპერაცია გაიკეთოს და არა აქ იმის თანხა, რომ ეს გაიკეთოს, ბავშვი რაღაც უნდა უყიდოს და არა აქ იმის თანხა, ხო მას რაღაც პოლიტიკური აღლა იქ წიაქსულები და პოლიტიკური სიძლიერე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ნაკლებად აინტერესებს მეორე პლანზე არის გადაწეული და პირველ პლანზე გამოდის ეკონომიკური სიდუხჭირე, ეკონომიკური პრობლემების მოგვარება, რაც რა თქმა უნდა იწვევს ნიჰილისტურ დამოკიდებულებას პოლიტიკური პროცესებისადმი და საერთოდ იმ საზოგადოებისათვის, როგორი საზოგადოება გვინდა ჩვენ მივიღოთ ქვეყანაში და როგორი საზოგადოება უნდა ჩამოყალიბდეს. აი ბატონო ბაჩუკი, როგორი საზოგადოება გვინდა მივიღოთ, ეგ იგი როგორი უნდა იყოს თუნდაც მთავრობა, აღმასრულებელი ხელისუფლება, საპარლამენტო დეპუტაცია? პირადად მე კიდე ერთხელ გამიმეორდები და კიდე ერთხელ ვიტყვი, რომ ძალიან მიუღებელი იყო ჩემთვის თუნდაც როგორც რიგითი მოქალაქისთვის ბატონი გოგიტოფაძის დღევანდელი გამოსვლა პარლამენტში, შემდეგ გიორგი ვოლსკი ეცადა ერთგვარად აიხსნა, არ ვიცი თუ როგორ თქვა, გადააფარა ეს ძალიან ცუდი გამონაცხადებია ფაძის, აი თქვენ როგორ მიიღეთ ეს ყველაფერი? ამდენად იყო ჩემთვის ეს აბსოლუტურად, ნუ რა თქმა უნდა, ეს მე შემიძლია თქვა, რომ ეს იყო ამდენად ინსტიტუტის უპატივცემულობა და ადამიანი, ნუ გასაგებია, ეს არის ადამიანის პირადი აზრი, მაგრამ მე შეიძლება მქონდეს და მაგასაც აი მაგაზე მინდა მე მივიდე, მე პირადი აზრი, მე ქვეყნის რიგითი მოქალაქე ვარ, ოღონდ რაღაც დიდი პასუხისმგებლობა არ გამაშია და მე შეიძლება გამოვთქვა ჩემთან ისე ხმამაღლა ან მეგობრებთან ან ტელევიზიაში, მაგრამ მე ამაზე შეიძლება რაღაც დიდი პასუხისმგებლობა არ დამეკისოს, მაგრამ შენ რომ ხარ საკანონმდებლო წევრი, შენ ხარ დეპუტატი, არ ხალ პროპორციულად, აი შენ აგირჩია ქვეყნის მოსახლეობა, შენ უნდა წე პატივი პირველ რიგში იმ მოსახლეობას, შენ შეიძლება ასე ფიქრობდე და ეს შენი პირადი აზრი არის და ახლა თუ ჩვენ გვიდა დემოკრატიული საზოგადოების აშენება, თავისი პირადი აზრის გამოთქმის უფლება ყველა ადამიანს აქვს და დაფიქსირების უფლება, მაგრამ გააჩნია ადგილს, გააჩნია ფორმას აი ამ დაფიქსირებისა, ეს ერთი და მეორე მე შემიძლია მნიშვნელოვნად თქვა იმასთან დაკავშირებით, რომ ბატონი თოფაძის აზრი, რომელიც ეს მისი პირადი აზრია და მე მომწონს არ მომწონს, მე მის პირადას ამ შემთხვევაში შეიძლება პატივი ვცი ან არ ვცი, ეს ჩემი პირადი დამოკიდებულებად მისი პირადი აზრი არის ეს და ნუ ადამიანს გააჩნია და ამის გულისთვის ვერცერავინ მას ვერაუგზავნოს საკუთარი პირადი აზრის დაფიქსირებას, მაგრამ ისევ ვიმეორებ, ეს გააჩნია ფორმას და ადგილსა და აფიქსირებს ამ პირადას, ეს ერთი და მეორე ის როდესაც დეპუტატი აკეთებს ასეთი ტიპის განცხადებებს მე მაინც მიმაჩნია, რომ თვითონ ფრაქციაში არ არის პარტიული დისციპლინა ან ფრაქციული დისციპლინა იმ დონეზე, რომ დეპუტატმა ესეთი ტიპის განცხადებები არ გააკეთოს. მე მაგალითად ერთი მაგალითის მოყვანა შემიძლია ინგლისის პარლამენტში, რომელიც პარლამენტების დედა არის, ასე რომ ვთქვა, პირველი პარლამენტი ინგლისში 1264 წელს ჩამოყალიბდა, პარლამენტების გავლენის ორგანიზაცია მის მიერ ვითარდება და ხა ჩვენ უშევედარებით ინგლისელი პარლამენტარიზმის და უშევედარებით და თვით ინგლისის პარლამენტში, თუმცა ქართველებს ჩვენ მქონდა თაბარ მეფის დროს აი ყურთულასთან პარლამენტის და დავცეთის სანსაზე და კარავი, აი ეს ყველაფერი ამ პარლამენტის თაობაზე იყო საუბარი, მაგრამ მე რა მინდა რომ ვთქვა ამისთან დაკავშირებით, თვითონ ინგლისის პარლამენტში არის ეგრეთ წოდებული საპარლამენტო შოლტის ასე რომ ვთქვათ თანამდებობა, ეს არის ჩვეულებრივი პარლამენტის დეპუტატი, ოღონდ ძალიან გავლენიანი და ძალიან პატივსაცემი და ავტორიტეტიანი ვიპი ქვია მას, საპარლამენტო ვიპი, აბანო საპარლამენტო შოლტი, რომელიც ფაქტობრივად რომელთა შეუთანხმებლად ინგლისის პარლამენტის წევრები კონსერვატორებს თავის ვიპი ყავს, ანუ თავისი შოლტი ლეიბორისტებს, თავისი ლიბერალებს, იუნონ გაერთიანებული ლიბერალებს თავისი შოლტი და აი ამ შოლტთან ხდება ეს არის მაგალითად ადამიანი, რომელსაც შეუძლია დაუყვიროს, უყვიროს, უთხას პარლამენტში შემოდი რატო, ნუ ესე იგი ის არის გავლენიანი კაცი, რომელს ას იზიარებენ და რომელსაც თქვა ინგლისის პარლამენტში შეიძლება უთხრას დეპუტატმა, მე შემიძლია ასე მე და ის და არის გამართლებულია ეს. ანუ ის ორგანი, აი მე რა მინდა რომ თქვა, ინგლისის პარლამენტში, რომელიც ისევ მეორე, ანუ პარლამენტი ხა ვერავერ დამწმავებს ინგლისის პარლამენტს, ის არ არის დემოკრატიული ინსტიტუტი, ის არის დღეს ჩამოყალიბებული, აქვს 1224 65 წლიდან არსებობს და არსებობს აი ეს. ისე როგორც ინგლისის დემოკრატიული ქვეყანა ვიდრე თუნდაც ჩვენ. ანუ ახლა ამაზე აღარ ვსაუბრობ. აღარ შეიძლება საუბარი კი ბატონო. ხო და არსებობს იქ აი ეს
და ეს იმიტომ რომ ფრაქცია უნდა იყოს შეკრული, ფრაქცია უნდა იყოს ფრაქციის წევრება უნდა იყოს საერთო პასუხისმგებლობა. აი ეს მომენტი ჩემი აზრით თვითონ აჩვენებს იმას, რომ ფრაქციაში აი ეს ორგანიზაციული მომენტები შეიძლება ცოტა შესუსტებული არის, არ არის ფრაქციული მუშაობა და ახლა მე არც მიკვლის ეს ამბავი, იმიტომ რომ საქართველოში ამის ჩვენ კულტურა და ამის ისტორია ჩვენ დიდი არა გვაქვს საპარლამენტო ცხოვრების ეს ერთი, მეორე პარლამენტში ვინც არის წამყვანი ფრაქცია და გამარჯვებული პარტია, ეს არის კოალიციური ფრაქცია, იქ სხვადასხვა განსხვავებული მოსაზრებები და რა თქმა უნდა აი ასეთ მომენტში ცოტა რთული არის აკონტროლო და ვთქვათ შენ პასუხი აგო რაღაც საკულ დეპუტატების საკულ გამონათქვამებზე, მაგრამ ჩემი აზრით რაღაც დისციპლინა უნდა არსებობდეს ფრაქციის შიგნითაც, რომ ვთქვათ ასეთი სახის განცხადებები პარლამენტში ნაკლებად გაკეთდეს. რა ვიცი, ეგ ჩემი აზრი არის, თორემ ისევე მეორე თოფაცის აზრი არის, თავი ბატონი გოგი თოფაცის აზრი არის, თავისი აზრი, სპირადი აზრია, ეს მეორე საქმეა, შენ მას ეთანხმები არ ეთანხმები, მაგრამ როგორც პირადად შენ პატივი უნდაც ეს ერთ მნიშვნელოვანია. კი ბატონო, აი გასპრომის თემა, ბატონ ბაჩუკი, მე მინდა პოლიტიკური კუთხით გითხოთ, თქვენ ძალიან ბევრი თქვა ამ სტუდიაში თუნდაც დღესაც, რომ პოლიტიკურად არასაიმედო პარტნიორია რუსეთი, ეს არის აღიარებული ფაქტი, ჩვენც პირადად თქვენც არაერთხელ გისაუბრეთ ამასთან დაკავშირებით. აი ახლა თუ მოიმატა სანდოობამ რუსეთ საქართველოს ურთიერთობებში, რამდენად შეიძლება იყოს პოლიტიკურად სანდო პარტნიორი რუსეთი ამ შემთხვევაში? თუ კი რაღაც გარკვეულწილად შეიძლება დამოკიდებული გავხდებით. ცოტა სხვანაირად შევხედოთ ამ კუთხეს, აქ ძალიან ცოტა რთული არის საუბარი სანდოობა არ სანდოობაზე. ყოველთვის რთული იყო ალბათ რუსეთთან ამ კუთხეს. გასაკუთრებით ამ ეტაპზე, როდესაც ქვეყანასთან არ არის არანაირი დიპლომატიური ურთიერთობა, როდესაც ქვეყანასთან არანაირი დიპლომატიური ურთიერთობა, მასთან საუბარი იქ სანდოობა არ სანდოობაზე ცოტა რთული არის, იმიტომ რომ სანდოობისა და არასანდოობის ფაქტორი ქვეყნებს შორის განისაზღვრება რით. შენ უნდა ხავდეს შენი წარმომადგენლობა იმ ქვეყანაში, სადაც შენ მიაწვდი ინფორმაციას შენი ქვეყნის წარმომადგენლობის სახით, თუ რას ფიქრობ იმ ქვეყანაზე, რა მინდა რომ გააკეთო ამ ქვეყანასთან ურთიერთობები და ამ პირიქით. ჩვენ ასეთი სახის რაღაც დიპლომატიური ურთიერთობები არ გვაჩნია, რაც საერთაშორისო ურთიერთობების გამომდინარე არის აბსოლუტურად მიუღებელი და არის აბსოლუტურად, როგორ გითხრათ, ეს ქვეყნებს შორის თოთესაც არ არსებობს ასეთი ურთიერთობა, ეს ფაქტობრივად ომის მდგომარეობა და ასეთ შემთხვევაში აქ პოლიტიკურ საიმედოობაზე და პოლიტიკურ არასაიმედოობაზე ორივეზე საუბარი ძალიან რთული თემა არის, რა თქმა უნდა გასპრომთან მოლაპარაკებები ახლა ყველა თავრობის ეს პრეროგატივაა და ალბათ თვლიან ამას საჭიროდ რომ აწარმოონ მოლაპარაკებები, მაგრამ ჩვენში არა, რა თქმა უნდა აქ ინტერესი არის ორივე მხრიდან და ჩემი აზრით უფრო მეტი დაინტერესება ამ საკითხში არის რუსების მხრიდან, იმიტომ რომ ჩვენ არ უნდა დავიწყოთ რომ გასრობი არამარტო აქ ეკონომიკური საკითხებით არის დაკავებული და რაღაც გაზის მიწოდებით, არამედ ეს არის ძალიან მძლავრი პოლიტიკური ბერკეტი რუსეთის ხელისუფლების ხელში, არის ახლა დღეს ძალიან აქტიურად მე-20 საუკუნის 60-იანი წლებიდან საერთაშორისო ურთიერთობებში მცდება ეკეთებინა ენერგეტიკული დიპლომატიის, ანუ ნავთობის დიპლომატიის, ანუ ენერგეტიკული დიპლომატიის წნება და ეს ენერგეტიკული დიპლომატიის წნება ალბათ ამ შემთხვევაში რაც არის თქვათ გამოყენებული ამ მოლაპარაკებებში, რა თქმა უნდა ჩვენ ძალიან დიდი სიფრთხილით უნდა მოვეკიდოთ აი ამ ფაქტს, იმიტომ რომ გასპრომი და რაღაც არაადეკვატური გადაწყვეტილებების მიღების საშიშროება არ მარტო საქართველოს ხდება და ჩვენ მოვიტყვით და გავიგიათ რომ აი ეს არა საქართველოს მარტო საქართველოს დაიღუპება და აი საქართველოს თვითონ არის ყველაზე არა, არამედ თვითონ ევროპამაც საკმაოდ რავალჯერ განიცადა აქ ჩვენ ჩემს წინაგამოსვლელმა ახსენა 2006 წელი, ახსენა იქ ყინვები, ყველაფერი იმ დროს, როდესაც მოხდა ვითომ აფეთქება იქ გასაგებზე და არა, ძალიან წერეთ ახსოვს ევროპას 2009 წელი, 2009 წლის სამთარი, თუ არ ვწდები 2009 წლის სამთარი, როდესაც ერთი კვირაზე მეტი ყველაზე მაღალ ტემპერატურულ ყინვების დროს -20-30 გრადუსი ამ ყინვებში, როდესაც გაზპრომმა ფაქტობრივად გაზის გარეშე დატოვა ევროპა და მე ისევე შემიძლია ვთქვა რომ არის არა მარტო თქვა რაღაც ეკონომიკური ბერკეტი, არამედ ეს არის პოლიტიკური ბერკეტი, რომელთაც შეიძლება რუსეთმა ძალიან ბევრი რაღაც თავისთვის სარგებელი მიიღოს, ამიტომ მე ისევე მიმეორებ აქ სიფრთხილით არის ამ ლაპარაკი. აი სარგებელი შეიძლება იყოს, რაც ძალიან სარგებელი ამას სახელწოდებას ამას საერთოდ საერთაშორისო ურთიერთობებში და ეს ძალიან დღეს დამკვირდა, არის ორი სახის ხისტი და რბილი
ხისიდარბილი სამყარო, ხისიდარბილი პოლიტიკა, ეს არის ალბათ უფრო რბილი პოლიტიკის გამოხატულება საქართველოს მიმართ, რომ აი რაღაც ეკონომიკური საშუალებებით საზღვრების გახსნა, გატანა პროდუქციის, გაზპრომის შემოსვლა, ისევე ის, რომ აი ჩვენ გაზი და თვითონ აზერბაიჯანი ვერ უზრუნველყოფს ბოლომდე თქვა საქართველოს მომარაგებას ამ ენერგო რესურსებით. ეს არის ეგეთწოდებული ხომ რბილი პოლიტიკით, ვთქვათ, ამას უწოდებენ უფრო მათრახისა და თაფლაკვერის პოლიტიკასაც. შეიძლება რუსეთი ფიქრობს, რომ საქართველო ხო ძალიან, ნუ მოდი ჩვენ ახლა ასე ვთქვათ, ეს პოლიტიკა არა მარტო რუსეთს არამედ ყველა დიდ იმპერიას დამახასიათებელია და აქ რუსეთი რაღაც განსაკუთრებული ნამდვილად არ არის, ახლა შეიძლება ამაზე მითხრას ვინმე ვიღაც რაღაც დამწონ, მაგრამ ეს ჩვეულებრივი აპრილში რუსეთზე და იმიტომ ვთქვი, ეს ყველა ქვეყნისათვის დამახასიათებელი და არის დიდი იმპერიებისათვის დამახასიათებელი, თქვა ჩვენ დიდი იმპერია იყო რომის იმპერია, სადაც დივაიდენ იმპერიას დაყვები და იბატონეს ის იყო რომ დიდი ბრიტანეთი ზუსტად ასეთივე პოლიტიკით მოქმედებდა, ასე რომ ეს არ არის რაღაც ძალიან რუსების მიერ გამოგონილი ან რაღაცა, ეს არის დიდი იმპერიებისათვის დამახასიათებელი ნიშანთვისება. ახლა რუსეთი ჩვენ მოგწოს, ამოგწოს, დიდი იმპერია არის, იყო დიდი იმპერია და სურთ ისევე დიდი იმპერიის აღდგენა, რა დიდი იმპერიაც იყო, თუმდაც საბჭოთა კავშირის და თუმდაც ცარისტული რუსეთის სახით. ასე რომ საგარეო პოლიტიკაზეც იყო საუბარი, მათ შორის დღესაც საგარეო მიმართულებით, იგივე რუსეთ საქართველოს შესახებ საუბრები უფრო უნდა გააქტიურდეს. აი თქვენ ზოგადად ჩვენს წინ ეთერებს, როცა თქვენ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარ, რა თქმა უნდა გისაუბრეთ, მაგრამ კიდევ ერთხელ აი ამ პერიოდის განმავლობაში თქვენი ხედვა როგორია საგარეო მიმართულებით, თუნდაც ამ კუთხით, რომ საქართველო მიგივე თავისი ტერიტორიული მთლიანობის პრობლემა გაცრებით უფრო აქტიურად უნდა წამოჭრას, ახალი პრემიერ-მინისტრის ხედვაც ამ კუთხით პრინციპში გიორგი კვირიკაშვილის შემდეგ უნდა აღნიშნოთ, რომ გაცილებით მოიმატა საუბარმა იგი საგარეო მიმართულებითაც. ძალიან კარგი არის, ოდესაც საგარეო საქმეთა მინისტრიც იყო პრემიერი, მანამაც უფრო ასე საუბრობდა. კი, ახლა საგარეო საქმეთა მინისტრი ძალიან ცოტა ხანი იყო და შეიძლება იმდენად ის ვერ ჩაწყდა. რასელოდებით ამ კუთხით აქტიობას ამდენად ამ კუთხით ველოდები, რომ აქტიობა უნდა გაიზარდოს, რა თქმა უნდა ჩვენ არ უნდა დავავიწყოთ მსოფლიო საზოგადოებას, რომ არსებობს ეს საკითხები, თუმცა ჩვენ და სამწუხაროდ მსოფლიო ის მუშაობა ამ მიმართულებით. Ну, ეს ძალიან რთულია, ეს ძალიან რთული საქმელია, იმიტომ რომ მე რაღაც ასეთი შტაბეჭილება გვშვება, რომ საგარეო პოლიტიკას პოლიტიკა იმდენად ნაკლებად ჩანს ქვეყნის ცხოვრებაში, რომ უფრო ქვეყანა საშინაო პოლიტიკაზე არის გადაცული მოსახლეობის შეხება. იგივე ეკონომიკური პრობლემებიდან გამომდინარე, მაგრამ ერთი შემიძლია თქვა ის, რომ დღეს ჩვენ და სამწუხაროდ აი ისეთი ქვეყნებს, როგორც არის თუმდაც საქართველო, როგორც არის თუმდაც უკრაინა, რაღაცნაირად ჩამოშორდა ყურადღება და ჩვენ მეორე მესამე პლანზე გადავედით, გამომდინარე იქიდან, რომ მდგომარეობა ძალიან რთული არის ახლო აღმოსავლეთში, იქ არის ძალიან ფეთქებადი სიტუაცია, იქ არის დაძაბულობის უდიდესი კერა, გავხსენოთ თურქეთის ურთიერთობები, გავხსენოთ იქ წოდებული დიაშ, ანუ იგილი, იქ წოდებული ის ისლამური ტერორიზმი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, და ჩემი აზრით დღევანდელ დღეს უფრო ფოკუსირებული არის მსოფლიო საზოგადოებრივი აზრი უფრო აი ამ პრობლემების მოგვარებაზე, ვიდრე თქვათ საქართველოს ან უკრაინის და სხვა ქვეყნების ტერიტორიული პრობლემების მოგვარებაზე ჩვენ და სამწუხაროდ. მაგრამ ჩვენი საგარეო პოლიტიკური უწყების მთავარი ამოცანა ამ შემთხვევაში უნდა იყოს, რომ აი ეს მუდმივად იყოს შეხსენებული სოფლიო თანამეგობრობისათვის, სულ უნდა დაისვას საკითხი, რომ ქვეყანა საკლია და ქვეყანა არის, ქვეყნის 20% არის ოკუპირებული სწორედ რუსეთის. აი ბატონო ბაჩკი, თქვენ ახსენეთ ისლამური და ზოგადად ტერორიზმის ახსენეთ, პანკის შე რამდენად ხედავთ საფრთხეს ამ კუთხით, ძალიან ბევრი საუბარია. აი რამდენი არის საუბარი და რა თქმა უნდა ეს საუბარი, კი, ეს ბატონმა ლავრომაბთან თავის დიდ პრეს კონფერენციაზე და ეს ცოლებრივი წესი აქვს მაგ თუ რომ კი ბატონო, არა ეს პანკის სისტემა, კი არა პანკის სისტემა, ეს არის სისტემა. მე მახსოვს, როდესაც პირველად პუტინი მოვიდა ხელისუფლების სათავეში როგორც პრეზიდენტი, ერთ-ერთი პირველი ნაბიჯი მისი გადადგმული აი აგრესიული საგარეო პოლიტიკის მხრიდან იყოს, რომ დაიბომბა პაკისის ხეობა, ზაფხულში მოხდა ეგ ამბავი, ზუსტად მახსოვს, და მერე მალევე იმის მიზეზით, რომ საქართველოდან პანკისიდან კონტროლოდ გადადიოდა ჩეჩნეთში ეგრეთ წოდებული ტერორისტები, საქართველოსთან სავიზო რეჟიმიც კი დამყარდა. მე ისევე შემიძლია ვთქვა, რომ ახლა იქ რომ ვთქვა არსებობს საფრთხე, არ არსებობს საფრთხე, ასე
ერთმნიშვნელოვნად მე არ შემიძლია, ამიტომ უნდა კონდეს იქ არსებული სიტუაციას უნდა ფლობდე და ინფორმაცია უნდა კონდეს იქ, მაგრამ იქ რომ ეს ზოგადად არის შემცველი ერთ რა თქმა უნდა ეს არის ძალიან ძალიან აი განცხადება არის ეს ლავროვის განცხადება არის ძალიან საფრთხე შემცველი გამომდინარე ეკეთან რომ სულ ახლახან ერთი დახლობთ რამდენიმე წლის უკან რუსეთის საგარეო პოლიტიკურ დოქტრინაში და თავდაცვის დოქტრინაში ერთმნიშვნელოვნად ჩაიწერა იმის შესახებ რომ თუ რუსეთი გძნობს რომ აი ამ სოფლიოს ამ წერტილიდან მას ეკვრება საფრთხე მას აქვს უფლება შეიყვანოს თავისი ჯარები და სამხედრო ძალით თქვა აკვეთოს აი ეს საფრთხე და ეს პოზიცია პუტინის აი რუსეთისა გაამაგრა იმან როდესაც მოხდა ტერორისტული აქტი და აფეთქდა თვითმფრინავი ეგვიპტეში სინაის ნახევარკუნძულზე შეიძლება 360 ადამიანის სიცოცხლე თუ არ ვწდებია ციფრებში ვწდებოდი რაღაც ძალიან დიდი რაოდენობით ადამიანის სიცოცხლე იქ პუტინმა რამდენიმე დღის შემდეგ პირდაპირ განუცხადა რომ სადაც კი იქნებიან აი ტერორისტები და მათი დამხაშები აი მათი დამხმარეები არა აქ ამას მნიშვნელობა სოფლიოს ნებისმიერ კუთხეში იქ უნდა მოხდეს მათი განადგურება და შეიძლება აი ამ მიზეზი დაძებული ურთიერთობა ჩვენ წინა ბლოკში შევახსენეთ და ეკონომიკური კუთხით ამას ძალიან ცუდი გავლენა შეიძლება მოიტანოს და პრინციპში ამბობენ ექსპერტებიც და ხელისუფლების ძალიან ბევრი წარმომადგენელი რომ ეკონომიკური კუთხით რუსეთს უკაცრავად რუსეთ-თურქეთს შორის დაძებულმა პოლიტიკურმა ურთიერთობამ არასახარბიელო იოლად რომ თქვათ მდგომარეობა შექმნა საქართველოშიც პოლიტიკურად და აი სხვა კუთხით რამდენად შეიძლება იყოს საფრთხე და თუ კი გაგრძელდა ეს პრინციპში ამ წუთში აღარ შეინიშნება იმდენად ასე რომ ვთქვათ მკვეთრი საუბრები და ერთგვარად განეიტრალებული ან თქვენ უკეთეს მე არ შემიძლია ვთქვა რომ ეს ერთგვარად განეიტრალებული არის ერთგვარად განეიტრალებული არ შემიძლია მნიშვნელოვნად თქვა გამომდინარე იქედან რომ რამდენიმე დღეს უკან თურქეთმა კიდევ ერთხელ დაადანაშაულა რუსეთი რომ მის რომ დაარღვია თურქეთის ტერიტორიული სივრცე საქართველოს მოიხსნა. კი, საჰაერო სივრცე და მან პირდაპირ ასე განაცხადა, მან დაარღვია თურქეთის და ნატოს საჰაერო სივრცე და ესეც მრავალმნიშვნელოვანია ფაქტორი ეგ ნატოს ხსენება. მე რა შემთხვევაში მესიჯია, რა თქმა უნდა, ხო ჩვენ თანამედროვე ნაზრო ვთქვა ეგა. მე შემიძლია ვთქვა რომ ეს დაცაბულობა საკმაოდ ძლიერი არის და მე ვარ მეჭვი რომ თქვათ აი ასეთი დაძაბული სიტუაციის განვითარების შემთხვევაში საქართველოს არ გახდეს თქვათ რაღაც საჭირო დაუქვა ამ ორ ქვეყანას შორის ჩვენ ამა დავიწყოთ დღესაც მოქმედი ეგეთოდებული ყარსის ხელშეკრულება რომელიც ძალიან დიდ საფრთხეს შეიცავს საქართველოსათვის როგორც თურქეთის მხრიდან ისე რუსეთის მხრიდან და აქედა გამომდინარე საქართველოს მე პირდაპირ ვიტყვი რომ საგარეო საფრთხეები საკმაოდ გაიზარდა ბიშენდეგ რაც ჩამოგდებული იქნა რუსეთის თვითმფრინავი და საქართველოს ხელისუფლებამ ამ შემთხვევაში უნდა იმოქმედოს ძალიან წინდახედულად ძალიან მტკიცედ იმასთან დაკავშირებით ძალიან მტკიცედ მისან წინდახედულად რა თქმა უნდა ძალიან მტკიცედ რომ ვთქვათ არ მოახდინოს რომელიმე ხარეს პროვოცირება რაღაც უფრო სხვა დიდი ნაბიჯების მხრიდან და მე ისევე მეორებ ძალიან მენიშნა და ძალიან ცუდად და უარყოფითად მენიშნა ლავროვის განცხადება პანკისტანთან დაკავშირებით. და ბატონო აი ამ კითხვით არის ეს განცხადება უეწოლი გაკეთებული თურქესთან დაკავშირებით. იმიტომ რომ ისინი აცხადებენ რომ თურქეთიდან შემოდიან, აქ კორნალობენ, აქ დიდიან, იქ მიდიან და ეს არის თურქულ კონტექსტში აქ. არა, რა თქმა უნდა, ეს განცხადება ლავროვის განცხადება არ არის რიგითი რუსი პოლიტიკოსის და რუსეთის რუსი ჩინოვნიკის განცხადება, ეს არის საკმაოდ გავლენიანი და წონიანი პოლიტიკოსის განცხადება. კი ბატონო, რომელიც ძალიან ხშირ შემთხვევაში პირდაპირ ახმოვანებს. არა, რა თქმა უნდა, ეს თქვენთვის გაცილებით ცნობილი ფაქტია, ვიდრე თუნდაც ჩემთვის და ჩვენი მაყურებლის ბევრი ნაწილისთვის, დიდი ნაწილისთვის. ბატონო, ჩვენ ისევ შიდა ფაქტორები, შიდა პოლიტიკა, თქვა რა, ხელისუფლების სამწუხაროდ დავასრულოთ, მაგრამ ძალიან მინდა რომ მოვისმინო ამასთან დაკავშირებითაც თქვენი მოსაზრება. სასამართლო ძალიან მოკლედ რომ მითხრათ, სასამართლო, პროკურატურა, შინაგან საქმეთა სამინისტრო, ანუ პრეზიდენტმა დღეს გამოყო რამდენიმე სფერო, განსაკუთრებით გაუსვა ხაზი ამ მიმართულებებს, სადაც ძალიან საჭიროა რეფორმების განხორციელება. აი თქვენ თუ ხართ მოყოფილი რეფორმებით, რომელიც ამ წუთში აი ამ მოდი ჩვენ ერთმნიშვნელოვნად ვთქვათ, რომ რაც მახსოვს საქართველოს დამოუკიდებლობიდან მიმდინარეობს რეფორმირება პროკურატურის, მიმდინარეობს რეფორმირება შინაგან საქმეთა სამინისტროში, მეწოდებული ძალოვანი სტრუქტურების ძალოვანი ბლოკის პოლიტიკა. რა თქმა უნდა, ის რომ პროკურატურა იყოს დამოუკიდებელი, ის რომ სასამართლო იყოს დამოუკიდებელი, ის რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო უნდა იყოს არაპოლიტიკური ინსტრუმენტი, არამედ უნდა იყოს უბრალოდ საბასალდამცავი ინსტრუმენტი და მეტი მეტი უფლებამოსილება მას პოლიტიკურ რაღაც ანგაჟირებული პოლიტიკურად არ უნდა იყოს ეს
პრეზიდენტმა ძალიან კარგად იცის და ეს რიგითმა მოქალაქეებმაც და მას ჩემიაცით ამ კუთხით ახალი არაფერი არ უთხრია. ეს ცხოვრების ხელშეუხებლობა და იგივე მოსმენების შესახებაც იყო დღეს საუბარი. თქვენ აი როგორც თუნდაც რიგითი მოქალაქე ამ კუთხით რაიმე ცვლილებას თუ გრძნობთ, ანუ თუ ხართ მეტად დაცული, გისმენენ ისევ, არ გისმენენ? მოდი, მე ასე ვიტყვი. პრეზიდენტმა აი ამ კი, მე ერთ მნიშვნელოვან იმას ვიტყვი, რომ როგორც რიგითი მოქალაქე მე ვგრძნობდი ვერც ماشي, როდესაც აქტურად ამომდე რომ უსმენდნენ რომ მე მისმენდნენ, ვერც ახლა ვთქვი. ამ კუთხე ზოგადად. როგორც მე საერთოდ აზრი, მე საერთოდ აზრი მოსახლეობის ახლა მე ვაბობ უბრალოდ საერთოდ ას ამომდე რომ გამოსორდა, არის უფრო თქვა წარმატებები და უფრო მეტი პროგრესი ამ კუთხით, მაგრამ ის რომ ახლა ჩვენ ნუ ვიქნებით ნუ ვიქნებით რომის აპარატებში გაცილებით მეტი ტექნიკური პროგრესია და შესაძლოა ეს. მე ჩვენ ვიქნებით რომის პაპზე მეტი პაპები მოსმენა ყველა ქვეყანაში მიღებული არის, მოსმენის გარეშე და იმ სტრუქტურების გარეშე, რომელიც ეს მოსმენა უნდა მიყურადება, მეტი ასე ჩვენ ასე უფრო ასეთი მიყურადების ინსტიტუტი, მოსმენის ინსტიტუტი, რა თქმა უნდა, უნდა იყოს, მაგრამ ეს უნდა იყოს რაღაც გარკვეულ კანონიერ ჩარჩოებში მოქცეული და არა თქვა ერთმნიშვნელოვნად დაჟდა კონტროლით იყოს ეს, თორემ ის რომ მოსმენა იქნება და ის რომ გარკვეულ პირებს მოუსმენენ და მათი საუბრები საჯარო მოხელეებისა და საჯარო ცნობილი პრობლემებისა იქნება განსახილველი და იქნება მოსმენილი, ამას ადამიანი როდესაც მიდის პოლიტიკაში, ეს მას უნდა, მან უნდა ცოტეს თავისთავად. მოდი ჩვენ ვთქვა ის რომ ამერიკული დაზვერა უსმენდა არა მარტო თქვა ანგელა ბარაკ ობამას, არამედ უსმენდა ანგელა მერკელს და უსმენდა ესპანეთის პრემიერ-მინისტრს და უსმენდა საფრანგეთის პრემიერ-მინისტრს. ჩვენ არ ვიკუს თუ საქართველოსში ვინმეს უსმენს. ეს არის შოულებრივი აპროპირებული მეთოდი. მე ამაში რაღაც საოცრებას ვერ ვნახავ და ისევ ვიმეორებ რომ გავხდებით ახლა ჩვენ რომის პაპზე მეტი რაღაც ძალიან დიდ ლიბერალურ დემოკრატიებს ნუ მოვითხოვთ. უსმენა იქნება რა თქმა უნდა, მაგრამ ისევ ვამბობ რომ ეს უნდა იყოს ალბათ მოქცეული, ალბათ კი უნდა იყოს მოქცეული კანონიერ საფართლებრივ ჩარჩოებში და არ უნდა იყოს გამოყენებული, რა თქმა უნდა, ეს არის ადამიანის ხისების, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი შოლაცყოფა, არ უნდა იყოს გამოყენებული. მოდი ჩვენ დავარქვათ საქმელი რაღაც შანტაჟის მიზნებით. კი ბატონო, ძალიან ხშირ შემთხვევაში იმ ხოლმე მაგალითები ჩვენს ქვეყანაში ამის. შენ ვიღაც არ მოგწოს და ამის გულის უსმენ მას და შემდეგ ხომ ეს რა თქმა უნდა აბსოლუტურად მოღებელია, მაგრამ ის თუ ქვეყნის უსაკეი დაცული, ქვეყნის უსაფრთხოება თუ ეს ჭირდება, როგორც შინაგან უსაფრთხოებას და ისევე საგარეო უსაფრთხოებას, რა თქმა უნდა, მოსმენა უნდა გათხოვილდეს. შეიძლება ამაზე არც არავინ არ თავს. ალბათ უნდა გაგზავნოს რეფორმებიც, ხო? რა თქმა უნდა, უნდა გაგზავნოს რეფორმები. რა თქმა უნდა, თუ ჩვენ და ნორმალური სახელმწიფოს აშენება და თუ გვინდა ისევე რომ და ცუდი არ ვარ ამდენი წლის მერე ჩვენ ვიცახეთ რომ აშენება გვინდა და ამდენ რაღაც აშენებული უნდა იყოს, მაგრამ სამწუხაროდ ალბათ ვერ არის ჯერ აშენებული და არ არის აშენებული. მე შემიძლია ერთ მნიშვნელოვნად ვთქვა რომ რა თქმა უნდა ეს უნდა განხორციელდეს ეს რეფორმები. ძალიან დიდი მადლობა. უკეთესი. უღრმესი მადლობა, ძალიან საინტერესოა ჩემთვის ყოველთვის და დარწმუნებული ვარ ჩვენი მაყურებლებისთვისაც თქვენი მოსაზრება, მაგრამ სამწუხაროდ უნდა დავასრულო, კიდევ მომძანდებით იმეც ვიტოვებთ სტუდიაში და მიიღებთ მონაწილეობას გადაცემაში. ტიპი შედეგები ვნახოთ გადაცემის ბოლოს. მაყურებლის 56% თვლის რომ მყარდება ქვეყანაში პოლიტიკური წესრიგი, 54% თვლის რომ არა. მადლობა ბატონო ბაჩკი, კიდევ ერთხელ პოლიტოლოგი ბაჩკი ფერაძე გახდათ ჩვენი გადაცემის ბოლო ბლოკის სტუმარი და მადლობა თქვენ რომ გვიყურეთ უკვე მომავალ ოთხშაბათს კვირის მთავარი თემით შევხვდებით. ნახვამდის.